Colegii mei, მოგესალმებით, მივესალმებით ამ საზოგადოებას, კომიტეტის ხდომას გახსნა დავაცხადებ. Კორუმი გვაქვს, დღეს ეს რიგით ნათვალისწინებულია საკითხები, რომელიც დარიგებულია. Ჩემი თხოვნა იქნება, რომ მომხსენებლების დროის სწორი მენეჯმენტის თვალსაზრისით გადავაადგილოთ გარკვეული გამოსვლათა თანმიმდევრობა, ამიტომ პირველი ჩვენ საერთაშორისო ხელშეკრულებასთან დაკავშირებით შეგვიძლია მოусმინოთ საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს ქალბატონ ხათუნათოთლაძეს და შემდგომ ბატონი გივი მიქანაძე იმედია მალე შემოგვიერთდება მას მივცეთ საშუალება გამოსვლის და ამ თანმიმდევრობით წინასწარ გითანხმებთ რომ ამ თანმიმდევრობით ვიმუშაოთ. გთხოვთ დავამტკიცოთ დღეს ეს რიგი. Დიდი მადლობა, დამტკიცებული გთხოვთ ქალბატონო ხათუნ. Მოგესალმებით, საქართველოს პარლამენტის მიერ შეერთების მიზნით წარმოგიდგენთ გაეროს გენერალური ასამბლეის მიერ 92 წლის იანვარს მიღებულ რასობრივი დისკრიმინაციის ყველა ფორმის ლიკვიდაციის შესახებ საერთაშორისო კონვენციის მერვე მუხლის ცვლილებას. Რასობრივი დისკრიმინაციის ლიკვიდაციის კომიტეტმა 2022 წლის დასკვნით მოსაზრებებში საქართველოს მისცა რეკომენდაცია მოახდინოს კონვენციის მერვე მუხლის ცვლილების სავალდებულოდ აღიარება. Რას გულისხმობს მერვე მუხლი? Ცვლილების საგანი და მიზანია რასობრივი დისკრიმინაციის ლიკვიდაციის კომიტეტის ხარჯების ფინანსური უზრუნველყოფა გაეროს რეგულარული ბიუჯეტის მეშვეობით განხორციელდეს. Მოქმედი კონვენციის მიხედვით კომიტეტის წევრთა საქმიანობის ანაზღაურება ექვემდებარება მხოლოდ მხარეს სახელმწიფოთა შენატანებს, რამაც დროთა განმავლობაში კომიტეტის ფუნქციონირებაში გარკვეული პრობლემები და დაბრკოლებები გამოიწვია, რადგან სახელმწიფოებს დაუგროვდათ დავალიანება, ამასთან დამკვიდრებული პრაქტიკის და გაეროს საორგანიზაციო რეგულაციების მიხედვით დისკრიმინაციის ლიკვიდაციის კომიტეტის საქმიანობის ხარჯების 40% გაეროს დანარჩენი სახელშეკრულებო ორგანოების მსგავსად იფარება გაეროს რეგულარული ბიუჯეტიდან, ხოლო დანარჩენი კი ექვემდებარება წევრი სახელმწიფოების შენატანებს. Ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, სახელმწიფო მხარეებმა და გაეროს გენერალურმა ასამბლეამ მიიღო გადაწყვეტილება მერვე მუხლში გაიწეროს იმ სახის ფორმულირება, როგორიც აქვს გაეროს რამდენიმე სხვა სახელშეკრულებო კომიტეტის სადამფუძნებლო ხელშეკრულებას, მაგალითად როგორიც არის სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების შესახებ საერთაშორისო პაქტი, ასევე წამების და სხვა სახის სასტიკი არაადამიანური ღირსების შემლახავი მოპყრობის და დასჯის წინააღმდეგ კომიტეტის კონვენციის საფუძველზე ჩამოყალიბებულ კომიტეტს. მერვე მუხლის ცვლილება ერთის მხრივ გაეროს გენერალურ მდივანს ანიჭებს უფლებამოსილებას კომიტეტის საქმიანობის ეფექტურად განხორციელების მიზნით უზრუნველყოს საჭირო პერსონალით და დაწესებულებით, ხოლო მეორეს მხრივ კომიტეტის წევრების ანაზღაურებას უქვემდებარებს გაეროს რეგულარულ ბიუჯეტს. Ამასთან გასათვალისწინებელია, რომ მერვე მუხლის ცვლილება ძალაში შედის მხოლოდ მას შემდეგ, რაც მას სავალდებულოდ აღიარებს კონვენციის სახელმწიფო მხარეთა 2/3. დღეის მდგომარეობით ცვლილება ძალაში არ შესულა კონვენციის 182 მხარე სახელმწიფოდან, იგი მხოლოდ 53-მა სახელმწიფომ აღიარა. შესაბამისად, ჩვენი კანონმდებლობის თანახმად აღნიშნული ცვლილება საჭიროებს საქართველოს პარლამენტის მიერ სავალდებულოდ აღიარებას და კითხვების შემთხვევაში მზად ვარ გაგცეთ დამატებით კიდევ პასუხები. დიდი მადლობა. Მადლობთ ქალბატონო ხათუნა. გავეცანით ჩვენ და იურიდიული თვალსაზრისით შენიშვნები არ გვაქვს, თუმცა კომიტეტის წევრებს გთხოვთ თუ აქვთ შეკითხვა. ბატონი ფრიდო ნიჯია, გთხოვთ. მოგესალმებით კოლეგებო. ქალბატონ ხათუნა, რატომ ასე დაგვიანებით მოხდა მისი 92 წლიდან დღემდე ამ ცვლილებების შეტანა? Და რამდენად აქტუალურია საქართველოში რასობრივი დისკრიმინაციის საკითხი თუ? კეთილი, მადლობა კითხვისთვის. 92 წელს თვითონ კონვენცია შევიდა ძალაში და მას მერე მოქმედებს. საქართველო არის ამ კონვენციის წევრი. შესაბამისად, საქართველო კონვენციის საფუძველზე ჩამოყალიბებული კომიტეტის წინაშე პერიოდულად წარადგენს ანგარიშს იმის შესახებ, თუ როგორ სრულდება სახელმწიფოს მიერ აღნიშნული კონვენცია. შეიძლება ეხებოდეს სხვადასხვა მიმართულებს. რასობრივი დისკრიმინაცია, როგორც ტერმინი, შეიძლება ყურში ცოტა უცნაურად ხვდებოდეთ და თვლიდეთ, რომ საქართველოში რასობრივი ნიშნით დისკრიმინაცია არ ხორციელდება, თუმცა ამ ტერმინს გაცილებით უფრო ფართო გაგება აქვს, ვიდრე მხოლოდ რასობრივი
რასობრივი დისკრიმინაცია აქ შედის როგორც ეროვნული, ასევე ეთნიკური და სხვა ტიპის დისკრიმინაცია. უბრალოდ სახელწოდება აქვს ასეთი. რაც შეეხება ცვლილებას, როგორც უკვე გითხარით, 2022 წელს მოხდა ამ ცვლილების ინიცირება და ეს ეხება მხოლოდ და მხოლოდ კომიტეტის წევრებისთვის, ექსპერტებისთვის, რომლებიც იქ მუშაობენ, იმ ხელფასის თანაბარწილად, ასე ვთქვათ, გადახდას, როგორც სხვა კომიტეტების შემთხვევაში ხდება. ანუ რო არ იყოს ეს დამოკიდებული მხოლოდ სახელმწიფო და შენატანებზე და იყოს გაეროს გენერალური ბიუჯეტიდან გაწერილი. Про бюрократиул და ტექნიკური საკითხის ცვლება და ამან განაპირობა ამ საკითხის შვენთანაც ინიცირება. რაიმე შინაარსობრივი საკითხი აქ არის. კი ბატონო. მადლობა. თუ სხვა შეკითხვები არ არის, დამსჯელ საზოგადოებას თუ არ აქვს, საკითხი განხილულია, შეგიძლიათ დაბრწანდეთ. მადლობა. ბატონ გივი მიქანაძეს ხო წარუდგინოს კომიტეტს. მეორე დღეს ეს გათვალისწინებული მეორე საკითხი, რომელიც უკავშირდება საარჩევნო კოდექსში ცვლილების შეტანას, გთხოვთ. მადლობა, მოგესალმებით. წარმოგიდგენთ ცვლილებას საქართველოს საარჩევნო კოდექსში, რომელიც განპირობებული არის 12 პუნქტიანი გეგმის შესრულების კიდევ უფრო გასამყარებლად. მოგეხსენებათ, რომ დეკემბრის ბოლოს ძალიან ფართე მანდატით პარლამენტმა დაამტკიცა ცვლილებები საარჩევნო კოდექსსა და მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ ორგანულ კანონში, რომლითაც ჩვენ ფაქტიურად შევასრულეთ ის ვალდებულებები, რომელიც 12 პუნქტიანი გეგმიდან გამომდინარეობდა და ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეები შემოვიტანეთ საარჩევნო კანონმდებლობასთან მიმართებაში. თუმცა, როდესაც ჩვენ მივიღეთ დასკვნა, ერთობლივი დასკვნა ეუთოოდირისა და ვენეციის კომისიისგან, იქ იყო ძალიან ბევრ პოზიტიურ საკითხზე ხაზგასმული, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ სავალდებულო სერტიფიცირება შემოგვქონდა არაპარტიული ნიშნით, ანუ დამოუკიდებელი კანდიდატებისთვის საუბნო საარჩევნო ადმინისტრაციაში. მოგეხსენებათ, რომ მართველ გუნდს არაერთჯერ ჰქონდა მცდელობა ამ პაკეტის შემუშავების პერიოდში, როგორც სამუშაო ჯგუფის ეტაპზე, ასევე პირველი, მეორე მოსმენის დროსაც, რომ აღნიშნული სერტიფიცირების მოთხოვნა გავრცელებულიყო პოლიტიკური სუბიექტების მიერ დანიშნულ კანდიდატებზეც. რაზეც ოპოზიცია კატეგორიულ წინააღმდეგი წავიდა. ჩვენ იმისთვის, რომ ფართე კონსენსუსი შეგვენარჩუნებინა და ეს საკითხი არ ყოფილიყო გარკვეულწილად დამაბრკოლებელი იმ ხარდაჭერისა, რომელიც საბოლოო ჯამში ამ პაკეტმა მოიპოვა პარლამენტის მხრიდან, ჩვენ ეს საკითხი მაშინ, ასე ვთქვათ, ოპოზიციის პოზიცია გავითვალისწინეთ და შესაბამისად დაავტოვეთ მხოლოდ, ასე ვთქვათ, არაპარტიული ნიშნით შერჩეულ კანდიდატებთან მიმართებაში სავალდებულო წესით. თუმცა, თუ ჩვენ წავიკითხავთ ეუთოოდირისა და ვენეციის კომისიის დასკვნას, მის 29 პარაგრაფს, იქ პირდაპირ არის ნახსენები იმის თაობაზე, რომ აუცილებელია, რომ სერტიფიცირება ეხებოდეს ასევე პოლიტიკური სუბიექტების მიერ დანიშნულ საარჩევნო ადმინისტრაციის წევრებსაც. აღნიშნულის თაობაზე მე გახდით პირადად პარლამენტის თავმჯდომარის სახელით ვესწრებოდი ვენეციის კომისიის სხდომას, რომელიც 2022 წლის დეკემბერში ჩატარდა ვენეციაში, და მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთ საკითხად, რომელზეც ძალიან დიდი ყურადღება იქნა გამოხვილებული გამომსვლელების მხრიდან, იყო სწორედ ამ საკითხის აუცილებლობა. შესაბამისად, ჩვენ ხელმეორედ ვაყენებთ უკვე ცალკე კანონ პროექტის სახით იმ ვალდებულებას, რომელიც დაკავშირებული არის ვენეციის და ეუთოოდირის რეკომენდაციის შესრულებასთან, და ჩვენ, როგორც მართველი გუნდი, გამოთქვავთ მზაობას, რომ ხარი დაუჭიროთ ამ კანონპროექტს, თუმცა ჩვენ აქ გვაინტერესებს ოპოზიციის პოზიცია საბოლოოდ, დაეთანხმებიან თუ არა იმ გარემოებას, რაზეც ვენეციის კომისია და ეუთოოდირი ასე განსაკუთრებულად მიუთითებს ამის საჭიროებას. ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ფრაქციას დაენიცირებინა ეს ცვლილება, რომ კიდევ უფრო მყარად ვიყოთ იმ რეკომენდაციების შესრულებაში, რომელიც
Euto Odirisa da Veneciis komisiis mier ikna tsarmodgenili saarchevno kanondevlobastan mimartebashi es mnishvnelovani aris ratkmaunda 12 punktiani gegmis shesrulebis tvalsazrisit mogexsenebat rom zustat analogiurat chven gavaketet genderuli kotirebis sakitghi romozedats opozitsiis mteli spektri tsina agdegi iqo chven gavitvalisinet es pozitsia rodesats pakets viigebdit ertobliobashi tumtsa shemdgomshi sagazapulo sesiaze es tsalke Puncta dau a inițiat salke, inițiativa dau a inițiat, es parlamentis mier ikna miigebuli. Amitom, am shemtkhovashi, chveni mizani aris, rom 12 punktiani gegma maksimalurat shesrulebuli iqos, tuki opozitsia am pasuxisgveblobas ariqebs tavistavze, martveli gundi srulpasovnat iqebs am pasuxisgveblobas, imitom rom chven chveni khveqnis da sazogadoebis interesebidan gamovdivart. Shesabamisat, tsarmogidgent tsvlilebas, romelis ekheba საქართველოს საარჩევნო კოდექსის 24 მუხლის მეხუთე პრიმა პუნქტის ზეკვე პუნქტის ამოღებას ეს მუხლი და ეს ქვე პუნქტი ეხება იმ გამონაკლისებს ვიზედაც სერტიფიცირება არ ვრცელდება და სწორედ ზეკვე პუნქტში მეხუთე პრიმა პუნქტის ზეკვე პუნქტში არის აღნიშნული პოლიტიკური სუბიექტების მიერ დანიშნული საარჩევნო ადმინისტრაციის წარმომადგენლები ამის ამოღებით რა თქმა უნდა ყველა პოლიტიკური სუბიექტის მიერ წარდგენილი პირები საარჩევნო ადმინისტრაციაში სავალდებულოდ დაექვემდებარებიან სერტიფიცირებას. Მადლობა და მზადოა რომ გიპასუხოთ შეკითხვებს. Მადლობა ბატონო გივი. ბატონი იაგო ხვიჩია, ბატონი ფრიდონ ნიჭია და ბატონი მიხეილ დაუშვილი. Გთხოვთ. Bolo შემოგასწარით უბრალოდ და მარტო იმ ნაწილს მოვკარითვალი რომ სავალდებულო სერტიფიცირებას დაექვემდებარებიან საარჩევნო სალქო საარჩევნო იმას იძახით თუ საუბნოზე საუბნო საუბნოს დაექვემდებარება რატო აკეთებთ ამას და ფიზიკურად როგორ წარმოგიდგენიათ რომ ჩვენ მაგალითად ძალიან გვიჭირდა ისედაც პონა 3600 კაცის უბნების მიხედვით და ფაქტობრივად თუ თქვენ დაავალებთ მაგის სერტიფიცირებას ჩათვალეთ რომ თქვენს გარდა ვერც ერთი პარტია მაგას ფიზიკურად ვერ გააკეთებს და როგორ? А, 24-ში არ იქნება? ხო და ნუ ნებისმიერ შემთხვევაში ესე იგი პირველივე არჩევნებზე იქნება და ანუ ჩვენ ჩვენი საკუთარი გამოცდილებით გეუბნებით რომ 3600 კაცის დაკომპლექტება ისედაც შეუძლებელია და მithmetes სერტიფიცირებულის. Ანუ არავის არ გამოულენია რაღაც ტიპის საჭიროება იმაზე რომ თქვათ საუბნო კომისიებში აუცილებელი იყოს სერტიფიცირება. თქვენთვისაც პრობლემა იქნება ჩემი აზრით ამ ხალხის კი გასაგებია რომ შეიძლება შეღავათი გაუწიოთ და მარტივად მიცეთ ეს სერტიფიკატები ვისაც საჭირო ჩათვლით, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მგონია რომ ეს პრობლემას გამოიწვევს ყველა პოლიტიკური პარტიისთვის და ფაქტობრივად შეუძლებელი იქნება თქვენს და ნაციონალური მოძრაობის გარდა ამის შესრულება და რატო ვაკეთებთ აი რას საჭიროება დგება თქვათ წინ არჩევნებზე რო არ იყო ამის გამო ვერ ჩავატარეთ კარგად ანუ თუ როგორც პრეტენზია ქონდა თქვათ ამას დავაბრალეთ თუ რატო არის ჩვენთვის ეს მართლა შეუძლებელია ამის შესრულება და უბრალოდ მართლა მინდა გავიგო საჭიროება რატო შეიძლება იყოს აუცილებელი ახლა შემდეგ არჩევნებზე ისეთი მოთხოვნის დაწესება რომელსაც ვერც ერთი პოლიტიკური პარტია თქვენს და ნაციონალური მოძრაობის გარდა ვერ შეასრულებს მადლობა მადლობა ბატონი ფრიდონ ინჩი მე პრაქტიკულად ვეთანხმები ჩემს კოლეგას იაგოს. Ეხლა მიდის საუბარი რომ ეუთო ოდირის გადაწყვეტილება კი არა, შემოთავაზება და რეკომენდაცია არის. მაგრამ პარლამენტი მაინც პარლამენტია და ჩვენ სულ მაგას ხას უსვამ დამოუკიდებლობა, სუვერენიტეტი და მრავალი სხვა. აუცილებელი არ არის ყველა ერთი მეორეს გავითვალისწინოთ. აი გასათვალისწინებელი ესეც არის, რაც ეხლა ბზანა იაგო. ხო ასე არის ეხლა. იმათ მაეს არიციან და შეიძლება არ იყვნენ საქმის კურსში. ეხლა ყველაფერი აუცილებელი არ არის. აი იმან თქვა და ჩვენ შევასრულოთ. ეხლა მართველ პატიას თავისი ისა აქვს, არ აქვს პრობლემა და გააკეთებს ამას და ეყოლება იქ, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ სხვა პარტიები ვერ და კომპლექტებენ. მაშინ ეს წევრები ავტომატურად გადადის მართველი პარტიის კვოტაზე. Ну გავაკეთებთ ამას. ეს არ არის ისეთი არ წარმოადგენს ისეთ აუცილებლობას და აი წინ არჩევნებში, როდესაც და შემდგომში შვალედურ არჩევნებზე, როდესაც იყვნენ არასერტიფიცირებული
საარჩევნო კომისიის წევრები იქ არ გამოუჩენიათ იმათ უცოდინარობა, ანდა ამას არ შეუშლია ხელი, ანდა ამას ზეგავლენა არ მოუხდენია არჩევნების მიმდინარეობაზე, არჩევნების დასწრების გაკეთებაზე და მრავალი სხვა. ამიტომ მე ჩვენი პარტია ვიქნებით წინამდეგი ამ ცვლილებასთან მიმართებაში. მადლობთ. გასაგები. გთხოვთ ბატონო მიხეილ. Batongi, me am kitkhob sagardav som rats ko kolegebman dasves da amitom kargad ver gavige romeli romeli tsli da romel archevnebs sheekheba or khla ambobdit ekro daguizustot da meori sakitkhi tu shegizliat gvitkhrat CSKO-s ramdena daqs mzaoba tu ari raime gegma tu arsebobs uke jgupebi anu ai so vtkvat წევრების დასატრენინგებლად და რავადებში მოხდება რამდენ რავადიანი იქნება ეს ტრენინგ კურსები, ეს ყველა თვითონ პროცედურა რა იქნება, ამის ეგ როგორ წარმოგიდგენიათ, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობის ადამიანების დატრენინგებაზია საუბარი და ანუ ეს რო რეალისტური იყოს ამისი დანახვა მინდა მხოლოდ და მხოლოდ. მადლობა. მადლობა. კოლეგებო, ხომ არ არის სხვა შეკითხვები? დამწერ საზოგადოებას ხომ არ აქვს? არ არის შეკითხვები, გთხოვთ ბატონო გიუპასუხოთ. დიდი მადლობა დასმული შეკითხვებისთვის. თანმდევრობით შევეცდები რომ გავცე პასუხი. ვერ დავაკეთახებით ბატონო იაგო იმასთან დაკავშირებით რომ არავის დაუფიქსირები ამის საჭიროება. პირდაპირ ხაზგასმით ეს განმარტებით პარაჩი ჩავწერეთ და ამაზე ვსაუბრობთ უკვე რამდენიმე თვეა. ეუთო ოდირის და ვენეციის კომისიის მხრიდან ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია. ისინი პირდაპირ გვეუბნებიან და მე სხდომას ვესწრებოდი, სადაც ამის განხილვა ხდებოდა ვენეციის კომისიის, რომ წარმოუდგენელია მოხდეს დიფერენცირება, რომ ნეიტრალური ნიშნით არჩეულ კომისიის წევრებს, საუბნო კომისიის წევრებს მოეთხოვებოდა ცავალდებულოდ სერტიფიცირება, ხოლო ის, ვინც პოლიტიკური სუბიექტების მიერ არის წარდგენილი, მათ არ მოეთხოვებოდა. ამიტომ ეს საკითხი არამარტო ჩაწერეს ძალიან ხაზგასმით და გამოკვეთილად იმ რეკომენდაციაში, რომელიც წარმოადგენს დასკვნაში, რომელიც წარმოადგენს მათ დეკემბრის დასაწყისში პირველი მოსმენით გაგზავნილ კანონ პროექტთან დაკავშირებით, არამედ თვითონ სხდომაზე, რომელსაც მე ვესწრებოდი, ძალიან აქტუალური განხილვის საკითხი იყო. ამასთანავე ეს საკითხი არის პირდაპირ პროპორციულად დაკავშირებული კარგი პრაქტიკის საარჩევნო კოდექსთან, რომელიც არის ვენეციის კომისიის მიერ შემუშავებული სარეკომენდაციო ხასიათის, ზოგადი სარეკომენდაციო ხასიათის დოკუმენტი და ეს მათ თავის ანგარიშიც მიუთითეს, რომ ყველა წევრის სერტიფიცირება არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ არჩევნები უფრო მაღალი სტანდარტით და მაღალი ხარისხით ჩატარდეს. რაც შეეხება ბატონ ფრიდონის შეკითხვას, სიმართლე გითხრათ, ბატონ ფრიდონ, თქვენგან მიკვირს რა. თქვენ მზადდებოდით იმ დროებით საგამოძიებო კომისიის წევრი ბატონ დავითთან ერთად, სადაც ჩვენ ნახეთ, რომ არაერთი ხარვეზი იყო დაშვებული სწორედ რომ კომპეტენციიდან გამომდინარე. ამიტომ იმაზე საუბარი, რომ კომპეტენცია ასე ვთქვათ, ანუ სერტიფიცირებას არ შეუძლია რომ თლად გავლენა მოახდინოს, ვერ დაგეთანხმებით და დარწმუნებული ვარ, თქვენს გახსოვთ არაერთი შემთხვევა, როდესაც სწორედ მექანიკური თუ რაღაც ტექნიკური შეცდომის გამო იყო გარკვეული, ასე ვთქვათ, ხარვეზები წარმოჩენილი აი ამ საგამოძიებო კომისიის სვლელობის დროს, რაც ჩვენ დავაფიქსირეთ და რაზეც მსჯელობა ჰქონდა და რის თაობაზეც ჩვენ ერთ-ერთი რეკომენდაცია, რაზეც CSKO-ს მიმართეთ, სწორედ ასე ვთქვათ, გადამზადების კურსების უფრო ინტენსივობა იყო. ამიტომ არ ვიცი, უბრალოდ მე შეგახსენებთ იმას, რაც ორი წლის წინ ხდებოდა და რაშიც ერთად მონაწილეობდით ამ საგამოძიებო პროცესებში. ბატონ მიხეილ, ეს 2024 წლის არჩევნებიდან და შემდგომ პერიოდზე არის საუბარი. შესაბამისად, წელწადნახევარი არის სრულიად საკმარისი დრო იმისთვის, რომ ეს პროცესები წარიმართოს. ჩვენ რა თქმა უნდა ამ კანონ პროექტს ვერ გამოვიტანდით, ისე რომ კონსულტაცია არ ქონოდა და არ შევკითხოდით ტექნიკურად ეს რამდენად შესაძლებელი არის, რომ CSKO-მ აღნიშნული პროცესების უზრუნველყოფა მოახდინოს, უფრო მეტსაც გეტყვით. თქვენი პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენელი, ვინც ესწრებოდა
am სამუშაო ჯგუფის ხდომებს და გეტყვით რომ პირველივე დღიდან პირველივე სამუშაო ჯგუფის ხდომიდან ჩვენ ვაფიქსირებდით მართველი გუნდი ამ პრინციპის შემოღების საჭიროებას შეგიძლიათ ეს გადაამოწმოთ როგორც ასე ვთქვათ ჩანაწერებში ასევე ოქმებში და ყველა მოსმენაზე ამ ფაქტს ჩვენ ვაფიქსირებდით როდესაც გასულ წლის საშემოდგომო სესიაზე ეს საკითხები განიხილებოდა და ჩვენ მაშინ ასე ვთქვათ CSGO-ს ვთხოვეთ რომ მაქსიმალურად გაემარტივებინა ეს კურსები, სასწავლო კურსები და ყოფილიყო ეს ორიენტირებული მხოლოდ ფუნქციური დატვირთვიდან გამომდინარე და არა ზოგადი, რაც რა თქმა უნდა უფრო მეტ დროს მოითხოვს და გარკვეულწილად არის დაკავშირებული იმასთან, რომ შეიძლება ყველამ ვერ გაიაროს ეს. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის მინიმალური სტანდარტი რომელზედაც ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმაც რეკომენდაციის სახით მიგვითითეს, ფიქრობთ, რომ აბსოლუტურად დასანერგია გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ არაერთხელ წავაწყდით სწორედ არაკომპეტენტურობიდან გამომდინარე დაშვებულ სრულიად მარტივ შეცდომებს სხვადასხვა საარჩევნო უბნებში. ამის თქმის უფლებას მადლებს მე ის გამოცდილება, რაზეც ბატონ ფრიდონის კითხვაზე პასუხის დროსაც ვახსენე. ამიტომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და სასწავლო ცენტრს, რომელიც მასთან ფუნქციონირებს, აქვს ამისი შესაძლებლობა და რესურსი. აქ თავარი არის, რაზე ვთანხმდებით. იმიტომ რომ ეს პროცესი არის მნიშვნელოვანი წელწადნახევარში ჩასატარებელი არჩევნებისთვის. შესაბამისად, მართველი გუნდი მიიჩნევს, რომ ეს საკითხი კიდევ ერთხელ დაეყენებინა დღის წესრიგში, გამომდინარე იქიდან, რომ ეს კიდევ უფრო გაამყარებს იმ პოზიციებს, რომელიც ჩვენი მხრიდან 12 რეკომენდაციიდან სწორედ ამ მიმართულების შესრულებასთან არის დაკავშირებული. მადლობა. დიდი მადლობა ბატონო გივი დეტალური პასუხებისთვის. ბატონი იაგო, ბატონი ფრიდონი. Baton gibi tu când mogi să ne bat roșuan, șem de garcen, să atarept electronul sistem izgam o genebit, tu s-a dat otmot procentze metad gilas. Hot, a hot, otmot zat gilas. Anu, armoid ginetro, კვალიფიციური ანუ გადამზადებული ადამიანების საჭიროება კიდევ უფრო მეტ ნაკლებ მეტად იკლებს, იმიტომ რომ მათ უბრალოდ ძირითად ნაწილს აკეთებს კომპიუტერი. ამ პირობით და ისედაც მოიხსენება წინარჩევნებიდანაც და იმის წინარჩევნებიდანაც, რომ როგორც წესი არჩევნების აი გამართულად ჩატარებაზე პასუხისმგებელია მისი პროფესიული წევრები და სწორედ ამიტომაც არსებობს პროფესიული წევრები. პარტიულ წევრებს რაც შეეხებათ, პარტიულ წევრების შემთხვევაში არის უბრალოდ ისინ ნდობის ამბავი, რომ პარტია რო ენდობოდეს ამ პროცესს, იქ პარტიის წარმომადგენელი უნდა მონაწილეობდეს, მას ლეგიტიმაციას პარტია ანიჭებს. თქვენ ამ ცვლილებით, მაშინ როდესაც ელექტრონიზაცია ხდება და ასეთი ტიპის ადამიანების საჭიროება იკლებს, შემოგაქვთ ისეთი რეგულირება, რომელიც იქ არაფერს არ ცვლის, არ საჭიროა, მაგრამ ყველა ოპოზიციურ პარტიას გარდა თქვენსა და მაქსიმუმ ნაცმოძრაობისა უკეტავს გზას, რომ ამ პროცესს ესწრებოდეს. თქვენ ამით ფაქტობრივად სხვა პარტიების წარმომადგენლების დასწრებას კრძალავთ საარჩევნო პროცესში და მაშინ როდესაც ერთის მხრივ ელექტრონიზაცია შემოდის კიდევ უფრო მეტი სანდოობა საჭირო ამ პროცესში მე გაგიგებდით მაგალითად რომ გეთქვათ რომ არც ერთი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი არ უნდა ესწრებოდეს და პროფესიულმა წევრებმა ჩაატარონ ამას გაგიგებდი მაგრამ როცა მეუბნებით რომ ჩემს მიერ დანიშნულ ტიპს რომელსაც მხოლოდ ჩემი ნდობა აქვს და მე უნდა მითხრას, რომ ყველაფერი კარგად ჩატარდა. მხოლოდ ეს არის მისი მოვალეობა. ელექტრონული არჩევნების მიღების პარალელურად ამის შემოტანა, ჩემი აზრით, არც ერთ სხვა მიზანს არ ემსახურება გარდა იმისა, რომ პატარა პარტიების წარმომადგენლები უბნებში არ იყვნენ. მე ამას ასე ჩავთვლი, ასე ვილაპარაკებ ზოგადად, იმიტომ რომ სამწუხაროდ არ მომისმენი არგუმენტი, რომელიც ამ რეალობაში ამის საჭიროებას განაპირობებდა და დღეს პრინციპებზე ვსაუბრობთ. იქნებ გადავხედოთ ამ პრინციპს, იქნებ არ გჭირდება ეს ფიზიკურად არაფერს არ არის საჭირო, ან ზოგადად საერთოდ ამოვიღოთ პარტიული წარმომადგენლობა სადამკვირვებლო ნაწილში და იყოს მხოლოდ CSGO-ს მიერ დანიშნული ხალხი. თუ ეს ნდობის პრობლემას არ გამოიწვევს, მაშინ ასე ჯობია იყოს ვიდრე ის, რომ მომთხოვოთ ესეთი რაღაცა, რასაც ვერ შევასრულებ. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა, გთხოვთ. ბატონ გივი, მე აბსოლუტურად გეთანხმები თქვენს პასუხს, რომ აი ჩვენ ვიყავით კომისიაში, საგამოძიებო კომისიაში და მართლაც მასე იყო. იქ იყო არითმეტიკული შეტნილი. ტექნიკური შეცდომები იყო და კვალიფიკაციასთან არავითარი კავშირი არ ჰქონდა. იქ იყო ორს მიუმატოთ 2, 4-ია თუ 5-ია. ამიტომ გიდასტურებ თქვენ რა პასუხის გამეცით. ეს პირველი, აბსოლუტურად. მეორე, იქ ჩვენ რეკომენდაციები გავაკეთეთ CSGO-ს მიმართებაში, ამაშიც გეთანხმებით, მაგრამ იქ იყო
training-ების სახი და რა კვალიფიკაციის სერტიფიკაციის მინაჭები. Ამიტომ ამაშიც გეთანხმებით, მაგრამ ამასთან საერთო არ აქვს. Ეს სხვა საკითხია. Ეხლა თქვენ მოიყვანეთ ის მომენტი, რომ ეუთორდიდის რეკომენდაცია არისო. Იმას ნუ მაგი გასცემს თვითონ პასუხს. Მაგი თვითონ პასუხს გაქცე. Ხო და რაც შეეხება იმ რეკომენდაციებს, რეკომენდაციებს ეუთორდიდის ბატონო, მე გეთანხმებით, მაგრამ ხას უცხო კლავ, რომ ეს რეკომენდაციებია. Ეხლა თუ თქვენ მაინც და მაინც გინდათ, კი ბატონო, იმ რეკომენდაციაში არის დისკრიმინაცია არ უნდა იყოს პარტიულსა და იმას. კი ბატონო, იმათაც მოუხსნათ და ამით ჩვენ ეუთოს მოთხოვნას შევასრულებთ ნაწილობრივ, ნახევარს შევასრულებთ. Და რადგანაც რეკომენდაცია, ნუ რეკომენდაცია ხო შევასრულეთ ბატონო, აჰა, არ არის дискриминация როგორც პარტიულსა და ისე იმისი. Აი ეს მინდოდა მეთქვა. Თუ ამასაც გაითვალისწინებთ, ვთქვით თქვენ შესრულებული გექნება, თქვენ გაიტანეთ სხდომაზე აქ იმაში, მაგრამ არ გამოვიდა. Ну, ასეა. Ნახევრად შევასრულო. Დიდი მადლობა. Მადლობა. სხვა შეკითხვები ხომ არ არის? Ჩვენ პირველ მოსმენით ვიხილავთ აღნიშნულ საკითხს, ამიტომ პლენარულ სხდომაზეც იქნება მის შესაძლებლობა რომ დებატები გამართოს ამ საკითხზე და შემდგომ მეორე მოსმენის პარაგრაფში უკვე დაზუსტდეს თუ რაიმე ისეთი შემოთავაზება იქნება. თუმცა საარჩევნო პროცესი ეს ისეთი პროცესია, რომ მესმის რომ პარტიებს თავის წარმომადგენლები ყავთ და უშუალო ბმა წარმომადგენლებს აქვთ პარტიასთან, თუმცა ეს საარჩევნო პროცესი არ არის რომელიმე პარტიის კუთვნილება მხოლოდ, ხო, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, როდესაც მთლიან საარჩევნო პროცესზე არის საუბარი, რაშიც კონკრეტული წარმომადგენლები არიან ჩართული. Ქთავთ ბატონოგები ამ დაზუსტებებს რომ პასუხოთ და გადავდეთ შემდეგ საკითხს. Მადლობა შეკითხვებისთვის. ბატონო იაგო, გეთანხმებით, კი ბატონო, ჩვენ სამუშაო ჯგუფის ერთობლივი მუშაობა იყო, სადაც თქვენ წარმომადგენლებიც იყვნენ ჩართული. Ის შედეგი, რომლითაც პარლამენტმა მივიღეთ ცვლილებები და ელექტრონული სისტემის დანერგვაზე ვთქვით, რომ სუნცირე 70%-ზე გავრცელდება და შემდგომში ვნახეთ, რომ CS.com მიიღო დადგენება, რომლითაც 2024 წლიდან 90% მოსახლეობის, სწორედ რომ ელექტრონული მთვლელების და რეგისტრატორი აპარატების მეშვეობით განახორციელებს არჩევნებში მონაწილეობას. თუმცა ვერ დაგეთანხმებით იმაში, რომ ყველაფერი არის მინდობილი ელექტრონულ აპარატებზე. Თუ გახსოვთ, იქ ოპოზიციის ძალიან ესეთი მოთხოვნა იყო და შემდგომში ეს ნახეთ ჩვენ ეუთოდირის და ვენეციის კომისიის რეკომენდაციებშიც, რაც გავითვალისწინეთ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს მთვლელის მიერ წარმოდგენილი მონაცემი იქნება პირველადი შედეგისთვის მნიშვნელოვანი, საბოლოო ოქმი კეთდება ხელით დათვლის საფუძველზე. ეს არის ის, რაც მივიღეთ ჩვენ. ამიტომ მთელი ის პროცედურები და ყველა ის საკითხი, რაც დათვლასთან არის, ოქმის შევსებასთან არის დაკავშირებული, ძალაში რჩება და ეს იყო როგორც ჩვენი დასავლელი პარტნიორების თხოვნა და რეკომენდაცია, ასევე ოპოზიცია ამ კუთხით გარკვეულწილად კითხვის ნიშნებს აყენებდა და რაიმე კითხვის ნიშანი რომ მოხსნილიყო და ეს ყველაფერი ერთხელ და სამუდამოდ ესე ვთქვათ შეთანხმებული ყოფილიყო, ჩვენ გავითვალისწინეთ ეს რეკომენდაცია, ამიტომ მთელი ის პროცედურა, რაც საარჩევნო თვლასთან არის დაკავშირებული, ეს ყველაფერი შენარჩუნებულია ოქმის შევსებასთან, ამიტომ აქ კვალიფიკაციის არსებობა აუცილებელია და აქედან გამომდინარე ეს სერტიფიცირებაც აუცილებელი არის. რაც შეეხება ბატონ ფრიდონის ესე ვთქვათ კონტრ არგუმენტს, რომ ბარემ ყველას მოუხსნათო, ეს პირიქით ესე ვთქვათ უფრო ძიმე მდგომარეობაში გადაგვიყვანს, იმიტომ რომ როდესაც ეუთოდირმა და ვენეციის კომისიამ ერთობლივი დასკვნა გამოგვიგზავნეს პირველი მოსმენით მიღებულ კანონ პროექტზე, ერთ-ერთი განსაკუთრებული თემა, რაზეც ისინი ძალიან ასე ვთქვათ პოზიტიურ გზავნილებს აგზავნიდნენ ბევრ სხვასთან ერთად, იყო სწორედ ის, რომ შემოვიღეთ ეს სერტიფიცირების კომპონენტი, რომელიც მათ კოდექსთან, იმ საერთო მიდგომებთან და პრაქტიკასთან არის პირდაპირ ჭრილში დაკავშირებული. ამიტომ აბსოლუტურად მიუღებელი არის ის გარემოება, ბატონმა ფრიდონმა აბსოლუტურად დაადასტურა და მადლობელი ვარ ის, რომ
კომისიის მუშაობის დროს, დროებით საგამოძიებო კომისიის მუშაობის დროს, ჩვენ არაერთი შემთხვევა ჰქონდა, სადაც აი ეს ტექნიკური შეცდომები ვიპოვეთ. ჩვენ გავეცით რეკომენდაცია და ვიცით, გვაქვს ინფორმაცია, რომ გაიზარდა ტრენინგების რაოდენობა და მასში მონაწილეთა რაოდენობა. თუმცა სერტიფიცირება უფრო მეტ გარანტიას გვადლებს, რომ უფრო მაღალი სტანდარტით და ხარისხით ჩატარდება შემდეგი არჩევნები 2024 წლიდან დაწყებული. ამიტომ მართველი გუნდი სრულიად პასუხისგებლიანად ეკითხება ამ საკითხს და ფიქრობთ, რომ ეს პროცესი არის განსახორციელებელი. ჩვენ ვიზიარებთ ჩვენ დასავლელ პარტნიორების რეკომენდაციას, სწორედ ამიტომაც ფრაქციის სახელით წარმოადგინეთ ეს კანონპროექტი და იმედი გვაქვს, რომ კომიტეტი და შემდგომში უკვე პლენარულ სტომაზე უმრავლესობა, რომელშიც გულისხმობ არა მარტო უმრავლესობას, არამედ პარლამენტის წევრთა უმრავლესობა, ამ რეკომენდაციას და ამ კანონპროექტს გაითვალისწინებს და მხარს დაუჭერს. მადლობა. მადლობთ, საკითხი განხილულია, შეგიძლიათ დაგრძანდეთ. შემდეგი საკითხი არის დღის ეს რიგით გათვალისწინებული პირველი საკითხი, რომელიც უკავშირდება ადმინისტრაციულ სამართალდამცავ კოდექსში ცვლილების შეტანის საკითხს. მომხსენებელი გახლავთ იურიდიული პირი, საჯარო სამართლის იურიდიული პირის მინერალური რესურსების ეროვნული სააგენტოს უფროსი პირველი მოადგილე ქალბატონი ნანა ზამთარაძე. გთხოვთ და ბატონ დავითს გთხოვ ასევე, რომ უწიოს ხდომას თავმჯდომარეობა. გთხოვთ. მეორე მოსმენით გავიხილავთ კანონპროექტს, გთხოვთ წარმოვადგინოთ კანონპროექტი. მეორე მოსმენით დადგენილი წესით, მუხლი პირველი, პუნქტი პირველი. დიახ, დაიწყეთ. ანუ მუხლობრივად გავყვეთ და თუ რამე ცვლილება არის პირველი მოსმენიდან მეორე მოსმენაზე ვისაუბროთ. თუ არ არის ცვლილება, პატრონ არის უცვლელი. კი ბატონო, მოგესალმებით, ძალიან მოკლედ ვიტყვი. ცვლილება წარმოადგენილია საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსში. ცვლილების მიზანი, როგორც მოგახსენებათ, არის ციაღეთ სარგებლობის სფეროში ჩადენილი სამართალდამცავების დიფერენცირება მათი სიმძიმის მიხედვით და შესაბამისი სანქციების განსაზღვრა. სრულად იქნა გათვალისწინებული იურიდიული კომიტეტის მიერ გამოთქმული შენიშვნები და შესაბამისად ტექნიკური და შინაარსობრივი თვალსაზრისით გასწორებული ვარიანტებია წარმოდგენილი. მიუყვეთ ახლა მუხლი პირველად. მუხლი პირველი პუნქტი პირველი, დიახ. 38 მუხლის პირველი პირველი პუნქტის მეორე პრიმა ნაწილები ჩამოყალიბდა შემდეგი რედაქციით. თუ კანონი სხვა რამ არის გათვალისწინებული ადმინისტრაციული ცვლილება განიცადა უკაცრავად. პირველი მოსმენის შემდგომ განიცადა ამ უხმაძვება. ძალიან ტექნიკური ხასიათის ცვლილება არის, შესაბამისობაში მოვიყვანეთ სხვა უწყებების მიერ წარმოდგენილ პროექტთან, რადგან ეს არის ვადების საკითხი და ერთიანი ფორმატით რომ ყოფილიყო. თუმცა შინაარსობრივ ნაწილში ცვლილება არ ყოფილა. მადლობთ. კითხვები თუ აქვთ კოლეგებს პირველი მუხლის პირველ პუნქტთან დაკავშირებით, ან შენიშვნები, მოსაზრებები არ არის. პირველი მუხლის მეორე პუნქტი აქაც ტექნიკურადაც ჩასწორდა და ასევე შინაარსობრივ ნაწილში იქნა შეტანილი ცვლილებები, თუმცა სანქციები იგივე დარჩა. გასაგებია. კითხვები, შენიშვნები არ აქვთ კოლეგებს? ერთი წუთით. პირველი მუხლის მეორე პუნქტი, მესამე პუნქტი. აქ არ ყოფილა არანაირი ცვლილება პირველი მოსმენის შემდგომ. ყოფილა ცვლილება. კი ბატონო, შენიშვნები ხომ არა აქვთ კოლეგებს, მოსაზრებები, კითხვები არ არის. მეორე მუხლი? იგივე დარჩა. მე-15 დღეს ამოქმედება. დარჩა იგივე. კი ბატონო. მეტერეს. დიდი მადლობა, თუ კი კითხვები და მოსაზრებები არ აქვთ დამსწრე საზოგადოებას, განხილულია საკითხი, შეგიძლია დაბრძანდეთ. მადლობა. კოლეგებო,
შემდეგი საკითხი გახლავთ პარლამენტის წევრების მიხეილ სარჯულაძის, რატიონა თამაშვილის, ნიკოლოზ სამხარაძის და სხვა კოლეგების მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წარმოდგენილი საქართველოს კანონების პროექტები სამთავრობო საპროცესო კოდექსში თვლების შეტანის შესახებ, საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსში თვლების შეტანის შესახებ და საქართველოს ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსში თვლების შეტანის შესახებ, როგორც ერთიანი პაკეტი. ბატონო მიხეილ, მოგბრძანდით და პირველი მოსვენით თქვით მოახსენოთ საზოგადოებას. დიდი მადლობა, მოგესალმებით კოლეგებს, დამსწრე საზოგადოებას. წარმოგიდგენთ საკანონმდებლო ცვლილების პაკეტს, რომელიც გულისხმობს სამ საკანონმდებლო აქტში, როგორც გამოცხადდა ცვლილებას. ეს გახლავთ საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი, საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსი და ადმინისტრაციული საპროცესო კოდექსი. ცვლილების არსი მდგომარეობს ერთიანი საკითხია, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის მოქმედი კანონმდებლობით და ამ სამი დასახელებული საკანონმდებლო აქტით არის გათვალისწინებული შემთხვევა, როდესაც მითითება ხდება გაეროს ადამიანის უფლებათა დაცვის სხვადასხვა საერთაშორისო სამართლებრივ ინსტრუმენტებზე, როგორც საფუძველზე, მათ შორის ორ შემთხვევაში ახლად აღმოჩენილ გარემოებათა გამო საქმის წარმოების განახლებაზე და ერთ შემთხვევაში კონკრეტული ტიპის სარჩელის აღძვრაზე. ამ შემთხვევაში საუბარი მაქვს რაზე. მაგალითად, თუკი სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო დაადგენს უფლების დარღვევას, ან მაგალითად გაეროს რომელიმე სახელშეკრულებო უფლებადაცვითი სტრუქტურა დაადგენს უფლების დარღვევას, მაგალითად ქალთა მიმართ ძალადობის საკითხზე, ან მაგალითად ბავშვთა უფლებებთან დაკავშირებით. ასეთ შემთხვევაში ეს წარმოადგენს როგორც სისხლის სამართლის პროცესში, ისე სამოქალაქო პროცესში ახლად აღმოჩენილ და ახლად გამოვლენილ გარემოებად. შესაბამისად, დღესაც არის გათვალისწინებული მოქმედი კანონის მიხედვით ასეთი საფუძვლები, ემატება უბრალოდ ერთ-ერთი საფუძველი. ამ შემთხვევაში შეშემო პირებთან მიმართებაში არსებობს ასეთივე ინსტრუმენტი და შესაბამისად იქნება განსაზღვრული ეს გარემოებაც, როგორც ახლად აღმოჩენილი თუ ახლად გამოვლენილი გარემოება. ანალოგიურად, ცვლილება შედის ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსში, სადაც კონკრეტული კატეგორიის ტიპია გათვალისწინებული სარჩელისა და ამ შემთხვევაში ანალოგიურად ამ შემთხვევაშიც იქნება დაშვებული შეშემო პირებით, როგორც ეს არის გაკეთებული ყველა სხვა მიმართულებით. ესე იგი, ძალიან მარტივად რომ შეძლებს დაგვარათის აიხსნას, მაგალითად სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით არის გათვალისწინებული ახლად გამოვლენილ გარემოებად, როდესაც არსებობს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის დღეს მოქმედ კანონს კითხულობ ადამიანის უფლებათა კომიტეტის, ქალთა წინააღმდეგ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის კომიტეტის, ბავშვთა უფლებათა კომიტეტის, წამების წინააღმდეგ კომიტეტის ან რასობრივი დისკრიმინაციის აღმოფხვრის კომიტეტის გადაწყვეტილება. ეს წარმოადგენს ახლად აღმოჩენილ გარემოებას, აკლია ამას შეშემო პირებზე მიღებული გადაწყვეტილებები. ახლად გამოვლენილი სამოქალაქოში ახლად აღმოჩენილი ეწოდება და იქ ასე შედის ცვლილება და ადმინისტრაციულ სამართლის დარღვევაში კონკრეტული ტიპის სარჩელია გათვალისწინებული. ეს გახლავთ 21-57 მუხლის პირველი პუნქტით გათვალისწინებული, პირველი ნაწილით გათვალისწინებული. ეს გახლავთ ქონებრივი ან არაქონებრივი ზიანის ანაზღაურების მიზნით ფულადი კომპენსაციის მიღების შესახებ სარჩელით სასამართლოსთვის მიმართოს უფლება აქვს იმ პირს, რომლის მიმართაც არსებობს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ადამიანის უფლებათა კომიტეტის, ქალთა წინააღმდეგ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის კომიტეტის, ბავშვის უფლებათა კომიტეტის, წამების წინააღმდეგ კომიტეტის ან რასობრივი დისკრიმინაციის აღმოფხვრის კომიტეტის გადაწყვეტილება ეს დღეს რაც არის. ამას დაემატება შეშემო პირთან მიმართებაში ანალოგიური მექანიზმიც. დიდი მადლობა, ბატონო მიხეილ. კოლეგებს წარმოდგენილ კანონპროექტებთან დაკავშირებით კითხვები, შენიშვნები, მოსაზრებები არა აქვთ? დამსწრე საზოგადოებას ასევე აპარატს არა აქვს მსგავსი კითხვა? განხილულია ბატონო მიხეილ ეს საკითხი, შეგიძლია დავბრძანდეთ. დიდი მადლობა. შემდეგი საკითხი გახლავთ საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესის წარმოდგენილი საქართველოს კანონების პროექტები დაზღვევის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და საქართველოს სამოქალაქო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. ეს პირველი მოსმენით ვიხილავთ, ბატონ დავით მოგბრძანდით. მომხსენებელი გახლავთ ბატონ დავით ვანოფრიშვილი, საქართველოს დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის უფროსი. ბატონ დავით, როგორც ერთიანი პაკეტი ორივე კანონპროექტზე მოკლედ პირველი მოსმენით გვესაუბრეთ და შემდგომ კითხვების შემთხვევაში გავცეთ პასუხები. მადლობთ. ბატონო დავით, პატივცემულო კომიტეტის წევრებო, დამსწრე საზოგადოებას მიესალმები. თქვენ წინაშე არის დაზღვევის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე კანონპროექტი. მე მოკლედ შევეხები რამდენიმე ძირითად საკითხებს, რის გამოცაც წარმოდგენილია ეს კანონპროექტი, რა ცვლილებები შედის.
პირველი მნიშვნელოვანი გახლავთ ის რომ კანონ პროექტი მსხვილველს სადაზღვო კომპანიას ავალდებულებს სადაზღვო საქმიანობის პროცესში ყავდეს აქტუარი ფიზიკური პირი რომლის საქმიანობის მიზანია რისკების მათ შორის ეფექტური მართვის მეთოდების ფინანსური გათვლების ვალდებულებების შესწავლა ანალიზი აქტუარი ეს საკმაოდ ცნობადი პროფესია დასავლეთში გამოიყენება ფინანსურ სფეროში რისკების დათვლებისთვის ჩვენთან სამწუხარო ჯერჯერობით ნაკლებად განვითარებულია თუმცა არსებობს აქტუარული ასოციაცია და თიძე ჩამონათვალი აქტუარები შეიძლება რამდენი 2 ათეული მაგრამ ფაქტია რომ ეს სფერო რამდენადაც იზრდება და მოთხოვნებისა ჩვენ უკვე საერთაშორისო გვაქვს თავისთავად გვინდა რომ ეს მიმართულება აქტუარული მიმართულება იყოს განვითარებული და ამიტომაც ვაფიქსირებთ და ვთხოვთ უკვე კომპანიებს რომ მათ იყონიონ აქტუარი თუმცა მათ შეუძლიათ რა თქმა უნდა აუტსორსინგზეც გაიტანონ ეს შეზღუდვა მათ არ აქვთ მაგრამ ფაქტია რომ ამ ჩანაწერით სავალდებულოდ ყოლის მოთხოვნა აქტუარის გამოიწვევს თვითონ ამ პროფესიის უფრო განვითარებას და ჩვენ მუშაობთ ასევე განათლების სამინისტროსთან სხვადასხვა დახმარების სააგენტოსთან USAID-თან პირველ რიგში რომ გარკვეული სწავლება მოხდეს უმაღლეს სასწავლებელში ამ პროფესიის ძირითადად ესენი მათემატიკოსები არიან ხოლმე ვინც შემდგომში უფრო ვიწრო სპეციალობით ხდებიან ხოლმე აქტუარები და მომავალში ჩვენ როცა გადავდივართ უკვე გადახდის უნარიანობა 2 სოლვენსი 2 ეს არის უნიშნულოვანესი მოთხოვნა აქ უკვე აქტუარის გარეშე პრაქტიკულად შეუძლებელი იქნება კომპანიებისთვის სადაზღვო კომპანიებისთვის საქმიანობის წარმართვა. აი ეს ცვლილება არის უნიშნულოვანესი რომელისთან ახლოს ამ არის კანონ პროექტში განსაზღვრული შემდგომ უნიშნულოვანი ცვლილებები არის მაგალითად მეწარმეთა შესახებ საქართველოს ახალი კანონის 57 მუხლის მოთხოვნა რომელიც ითვალისწინებს სამეთვალყურო საბჭოში აუდიტის კომიტეტის შექმნას ჩვენ ეს ასე ვთქვათ ეს მუხლი მეწარმეთა შესახებ პრაქტიკულად ეხლა ავსახეთ დაზღვევის შესახებ კანონში და ვთხოვთ მოვითხოვთ უკვე ამ კანონმდებლობით რომ სადაზღვო კომპანიებს 2024 პირველი იანვრიდან მათ კონდეთ აუდიტის კომიტეტი იყოს შექმნილი და ყავდეთ დამოუკიდებელი წევრი. თუმცა აღსანიშნავია რიგმა დიდმა სადაზღვო კომპანიებმა ეს უკვე გააკეთეს. ანუ ეს პროცესი მათ ისედაც დაწყებული აქვს, მაგრამ აქ სათანადო მოთხოვნა არის ამ კანონ პროექტში აღნიშნული. ასევე ჩვენ აქ გვაქვს ჩანაწერი რომ ფინანსურ სექტორში მარეგულირებელი ნორმების ადეკვატურობის და შედეგების მიმართ ეფექტურობის შეფასებისათვის დაზღვევის სფეროში სადაზღვო პროდუქტის შეთავაზება, გაყიდვა, რეალიზაცია მომსახურების გაწევის დროს ხშირად არის სხვადასხვა პრეტენზიები და ამისათვის ინფორმაციის გადამოწმების უფრო ზუსტად მიღებისათვის ჩვენ განვახორციელეთ ვამკვიდრებთ უკვე არსებულ პრაქტიკას ასეთი ფინანსურ სფეროში არის იდუმალი მისტიური მყიდველის მეთოდის გამოყენება ეს ფინანსურ სფეროში ეროვნული ბანკი იყენებს და ჩვენ კანონის საფუძველი გვინდა რომ ეს გამოიყენოთ ანუ როცა კონკრეტულ მომსახურეობაზე კონკრეტული პირი მიდის და ყიდულობს ამ მომსახურებას და ამ მომსახურების პროცესში უყურებს თუ როგორ ხდება მომსახურეობა, ხო არ ირღვევა კანონი, მომხმარებელთა უფლება და ასე შემდეგ. ანუ ფაქტიურად ხდება ასევე მათთვის არ იქნება ეს ცნობილი, მაგრამ ჩვენთვის ცნობილი იქნება თუ როგორ რეალურად ეწევა მომსახურებას. შეიძლება არის ხოლმე სხვადასხვა სახის პრეტენზიები და ამის გადამოწმების მიზნით სწორედ ეს მიღებული პრაქტიკა არის, რასაც ჩვენ კანონითაც უკვე გვინდა რომ იყოს შემოტანილი. ფულის გათეთრების და ტერორიზმის დაფინანსების აღკვეთის შესაძლებლობის შესახებ საქართველოს კანონის დარღვევის შემთხვევაში რომ არ იყოს ეს დარღვეული ჩვენ სადაზღვო კომპანიები ყოველთვიურად გვაწვდიან შესაბამის მოთხოვნილ ინფორმაციას ეს არ იყო გავრცელებული ბროკერებზე
Amitom am canonit uke brokerits valdebulia ro qovltiurat zarmodginos is motkhonadi informatsia, tumtsa minda aghonishnero am mimartulebit zogadat polis gatetrebis tvalsazrisis nu terorizmit umetes agara laparaki praktikulad riskebi zogadat chventan sadozgo kompaniis ari zalyan magali praktikulad arts eti shemtkhova eseti ar dafiksirebula magram saerteshoriso praktika itkhos რომ იყოს ესეთი რეპორტინგი, ანუ ყოველთვიური ანგარიშგები, ანგარიშგება ზედამხედველის მიმართ. Ნუ, აი ეს არის ძირითადად ბატონო დავით ის საკითხი. ბატონო დავით, დიდი მადლობა. სამოქალაქო კოდექსზეც გვესაუბრეთ ორი სიტყვით და ერთად ვთხოვოთ მერე კოლეგებს კითხვები დაგვისვენ, თუ კი ასეთი გააჩნიათ. ეხლავე ერთი წუთი დავაზუსტებ. ერთად დავსვათ. ბატონო ალო და ერთად დავსვათ კითხვები, მე ჩემი შემოთავაზება ასეთი იქნა. თამდევი კანონ პროექტი არის საქართველოს კანონი სამოქალაქო კოდექსის ცვლილებების შეტანის შესახებ. Მუხლი პირველი 802 მუხლის პირველი ნაწილი ჩამოყალიბდეს შემდეგი რედაქციით, რომ მზღვეველი ჩვენ სადაზღვო კომპანიას ვეძახით ძღვეველს, მოვალია ჩააბაროს დამზღვევს მატერიალურად ან ელექტრონულად ხელმოწერილი საბუთი დაზღვევის ხელშეკრულების შესახებ სადაზღვო მოწმობა პოლისი, ამასთან ძღვეველის მიერ გაცემული ელექტრონული საბუთი დამოწმებული უნდა იყოს კვალიფიციური ელექტრონული ხელმოწერით ან და კვალიფიციური ელექტრონული შტამპით. Დასაშვებია დამზღვევისათვის სადაზღვო მოწმობის პოლისის ჩაბარება ელექტრონულად საქართველოს კანონმდებლობის დადგენილი წესით. Ну, ცხადი ეს ნიშნავს, რომ ვითარდება დღეს გესმით დიგიტალიზაცია, ბევრი სადაზღვო კომპანიას შეგიძლია თქვენ იყიდოთ პროდუქტი ელექტრონულად კომპიუტერით, მობილური ტელეფონით, მათ ეს ასახული აქვს და აი ამ პროცესში აი ეს ჩანაწერი უადვილებს, რომ ეს ლეგალურად გამართლებული მხარეა და წარმოადგენს ასე ვთქვათ ასეთი ქმედება არის ლეგალური. Და ამიტომ შესაბამისი ეს ტექნიკური ცვლილება გარკვეული საკითხის იქნება გამოყენებული. მადლობა ბატონო დავით, თუ დაასრულეთ გადავიდეთ კითხვების ეტაპზე, ბატონი ალო დაუშაურა. Მოგესალმებით, ბატონო დავით, მართლაც შთამბეჭდავი არის წარმოდგენილი ასე ვთქვათ ცვლილებები. ამავდროულად ვიტყვი, რომ დროულიც არის და ამას ნამდვილად ასე ვთქვათ ამის საჭიროება და მოთხოვნა ნამდვილად არის აღნიშნულ ბაზარზე. Da, ამიტომ ჩემი და დარწმუნებული ვარ, ჩემი კოლეგების ხარდაჭერაც ამას ექნება. ექნება შემდეგი კითხვები. ეს ყველაფერი იდეის დონეზე არის ძალიან კარგი, მე ვიტყოდი, მნიშვნელოვანი და რამდენად აი თქვენ 20-24 ახსენეთ მაგალითად. დია. ის რომ რამდენად 2 ათეული შეიძლება პირი იყოს, რომელსაც აქვს ასე ვთქვათ ეს მიმართულება. Რამდენად არის მზად, ხომ არ იქნება შემდეგ ის რეალობა, რომ კადრების არყოლის შემთხვევაში მოითხოვენ გადაწევას ან რაღაცა ასეთი. ხომ არ იქნება? აქტუარზე საუბრობთ. დიახ, ეს პირველი საკითხი, რამდენად არის ზად, იმიტომ რომ გადაწევა ზოგადად დროში ამ ცვლილებისა ეს ახლა არის დროული და საჭირო. ეს დაუშვათ ხვალან ზეგ უკვე პრაქტიკულად დაგვიანებულია, რა თქმა უნდა, ულტრირება ხა და გულისხმობა არა ხვალ, არამედ თუნდაც 25-ში ეს უკვე დაგვიანებული იქნება ცალსახად. ეს ერთი საკითხი. შემდეგ ისიც მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის რამე თუ დიახ ეს ასე ვთქვათ ამ ბაზრის რაღაცა ფორმით სუსხავი ეფექტით შეზღუდვა იმისა, რომ ასე ვთქვათ ეს გამოიყენება არა მარტო მაგალითად საფინანსო სექტორში, რაც თქვენ ბრძანეთ ასე ვთქვათ ესეთი ლატენტური მიდგომა შესყიდვასთან დაკავშირებით პროდუქტის, არამედ ასეთი გამოიყენება ზუსტად ანალოგიური ჩანაწერი არსებობს ნოტარიატის შესახებ კანონშიც, როდესაც მისტიური პირველი ან მომსახურების მიმღები პირი მიდის, იქაც ანალოგიური სიტუაცია. ამიტომ ეს ერთგვარ სუსხავ ეფექტს ნამდვილად იქონიებს და უნდა იქონიოს კიდეც, იმიტომ რომ ეს
საზოგადოების გასაგონათ მინდა ვთქვა, რომ სადაზღვე ზოგადად საქმიანობა და ბიზნესი არის ძალიან მნიშვნელოვანი განვითარებულ ქვეყნებში, ამას კიდევ სხვა ლეველზე არის საყვანილი და ჩვენც ბუნებრივია ამ მოთხოვნებს უნდა ვაკმაყოფილებდეთ, დავეციოთ და რაც უფრო მეტად ასე ვთქვათ მზარდიარი გარკვეული ასე ვთქვათ საკითხებთან მიმართებაში, არამარტო ისეთი როგორც არის ჩანდაცვა კლასიკური გაგებით, ან მაგალითად უძრავი ან მოძრავი ქონების დაზღვევა, არამედ მაგალითად მომსახურების დაზღვევაც, ეგევე სხვადასხვა კუთხით, მაგალითად სამართლებრივი მომსახურების, ანუ სხვადასხვა ქვეყნებში ეს არის წარმატებული და აქედან გამომდინარე ეს, რომ წახალისთვის და მოთხოვნა ამისი ფაქტიურად არის, ეს არის გარდაულად აუცილებელი, რას თქვენ ბრძანეთ. ამიტომ ეს სასახად მხარდასაჭერი არის და რაც უფრო ამ კუთხით კიდევ უფრო მეტად იქნება მოწესრიგებისკენ, იმიტომ რომ ყველას კარგად უნდა გვესმოდეთ, რომ სადაზღვეო ბიზნესი ეს ვერ იქნება მაგალითად ისეთი სახის ბიზნესი, როგორც არის თუნდაც არის საცალო ვაჭრობა რაღაც ეგეთი. ამიტომ ეს სხვა დატვირთვის მატარებელი არის და აქედან გამომდინარე საზოგადოების ცნობიერებაც უნდა იქნეს ამაღლებული და მე ვიტყოდი, რომ ცალკეული კომპანიები თქვენ ბრძანეთ, მაგრამ დიახ, ეს სავალდებულო უნდა იყოს, რომ ყველასთვის გასაგები უნდა იყოს, რომ როდესაც ასეთ საქმიანობას აწარმოებს და მას აქვს სურვილი, რომ სადაზღვეო ბიზნესში ასე ვთქვა თავი დაიმკვიდროს და ვიტყვი, რომ იქ დაუფეიმენტი, ანუ რაც გარანტირებული თანხას არის საუბარი, ეხლახანს იქნა ჩადებული კანონში, რომ გაზრდილ იყო პრაქტიკულად მანამდე არანაირი ასე ვთქვა ისეთი მოთხოვნა, რომელიც ამ ბიზნესთან შემოჭავდა რაღაც ისეთ ფილტრი, რომელიც შეიძლება იყოს როგორც თუნდაც ბანკთან მიმართებაში, ან ნებისმიერი მიკროსაფინანსო ორგანიზაციასთან მიმართებაში, პრაქტიკულად იგივეა, რომ რამოდენიმე ჩამონათვალი არის. ჩვენ ბუნებრივია, რომ ყველა ბიზნესს ახალისებს ხარს უჭერს კონკურენციის თვალსაზრისით, თუმცა ეს უნდა იყოს პასუხისმგებლიანი და გააზრებული, ამიტომ აქაც მოკვებით და კიდევ უფრო მეტად თუ რაიმე იქნება მაგალითად ჩვენ პარლამენტი და კომიტეტები, შესაბამის კომიტეტები მზათავართ, რომ კიდევ უფრო მეტად ვითანამშრომლოთ თქვენთან. რაც შეეხება ელექტრონულ საკითხს, ანუ დიგიტალიზაცია ახსენეთ თქვენ, დიახ, ეს მართლაც კი ბატონო, ესე არის, ესეც ფიქრობ, რომ აქაც მოწესრიგება არის ამიტომ საჭირო და აქაც ექნებ მაქსიმალური ყურადღება მიექციოს იმ საკითხს, რომ ხშირად როდესაც ასე ვთქვათ პროდუქტის შუამავლის სკოლის ხდება გაყიდვა, თუნდაც ელექტრონული ფორმით მაგალითად, იყიდა არის საკითხები, როდესაც იყიდა მაგალითად მომსახურება, ანუ პორტალის მეშვეობით ხდება ელექტრონულად ამის გაყიდვა, ახაც იყოს გარკვეული წილად რაღაც რეგულაცია არის მოსაფიქრებელი იმისა, რომ მაგალითად ისეთი როგორიც არის ტრანზიტთან მიმართებაში, როდესაც ჩვენი ქვეყნას კვეთავს უცხო ქვეყნის სანუმრე ავტომანქანა, მას ეკუთვნის დაზღვევა, რომელსაც იღებს პრაქტიკულად საზღვარზე. ასეთ დროს, როდესაც ხდება ამ კომპანიის მიერ, ვინც უნდა გაყიდოს მატერიალურად, არის შემთხვევა, როდესაც ეს ელექტრონულად ხდება სხვადასხვა ასე ვთქვათ პირის მეშვეობით. როდესაც ხდება მაგალითად მირის შემთხვევასთან დაკავშირებით, რომ უნდა მოხდეს ანაზღაურება ან რაღაც საკითხი არის, აქ უკვე შემოდის გარკვეული ასე ვთქვათ რბილად ვიტყვი უხერხულობები, ის რომ აქ ელექტრონულად ამას შეავსო, ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი და ასე შემდეგ. ამიტომ აქაც რაღაცა ფორმით ეს, ან იდენტიფიკატორი ქონდეს ამას, ვინ მოღვაწეობს, ვინ უწევს ამას ოპერირებას, ექნება ესეც რაღაცნაირად. მე ვფიქრობ, რომ ტექნიკურად ეს არანაირ ასე ვთქვათ გართულებულ სოფტს არ უნდა გულისხმობდეს, ძალიან მარტივი არის იდენტიფიკატორი, ვინ აკეთებს ამას, იმიტომ რომ ყველას გვაქვს ელექტრონული გაჯეტი, ამის საშუალებით ნებისმიერ შემთხვევაში, აი მე შემიძლია მაგალითად ნებისმიერ პირს ეს ოპერაცია გააკეთოს და ასეთ შემთხვევაში პასუხისმგებელი ხდება, რა თქმა უნდა, პოლისის მესაკუთრე, ანუ მსხვერპლი. თუმცა, როდესაც რაიმე შემთხვევაზე არის ლაპარაკი, ანუ პირი, ვისაც ეს მატერიალურად არ უჭირავს, უნებრივია ხელში ფიქრობს, პირველადი აქმა შემოდის ვიზიტორს გულისხმო, პირველი აქმა შემოდის იმისა, რომ ამან ეს სადეკიდა, ან თუმცა მივიდა ფიზიკურად, ასე ვთქვათ ამ პირთან, მოდი ასე ვთქვათ სუბიექტთან, იყიდა ელექტრონულად ეს და მის აკმაში არის ის, ვინც უშუალოდ, ვისთანაც უშუალოდ მოახდინა ანგარიშ სწორება, ხო გესმით? ისე უნდა, რომ მე ამ შემთხვევაში აქ არ უნდა მიხვიდე და როგორც ხდება, ხო ხდებით,
Amitom, ის რომ მოწესრიგდეს და იქიდან გამომდინარე, რომ ტურიზმი ჩვენი ქვეყნისთვის განსაკუთრებით და თუნდაც სატრანზიტო დერეფანი ძალიან მნიშვნელოვანი არის და ამიტომ შემოვიტანეთ ეს, იქნება რაღაცნაირად იყოს მოწესრიგებული, იდენტიფიკატორი მოხდეს, ან კიდევ უფრო მეტად მოწესრიგება და სხვა საფეხურზე აწევა იმისა, რომ ვინც ამას ახორციელებს, უბრალოდ ძალიან მარტივი იყოს, თუნდაც რომ იქ ან ბაზაში შეშვების შემთხვევაში, ან რაღაც ამ ელექტრონული მოწყობილობის ამ სისტემასთან კონტაქტის შემთხვევაში მოხდეს უბრალოდ რაღაც ასე ვთქვათ საფეხურის გავლა, ან ვერიფიკაცია, ან რაღაც ეგეთი კოდი, რომ იქ იდენტიფიკაცია მოხდეს, ვინ ახდენს ამას, ანუ რაღაც მინიმალისტური რეგულაცია მაინც შემოვიტანოთ ამ კუთხით, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს ხოგესმის, ვერ ვიტყვი და არ ვიტყვი ქაოტური, მაგრამ თუმცაღა ამის საჭიროება ნამდვილად დგას. თქვენ თუ ამაში დაინტერესდებით და მიმული არის ბუნებრივი აი ამ ძირეულ საკითხებთან, იქნება ძალიან კარგი. მადლობა დიდი. მადლობა ბატონო ალუ და მე რამდენადაც ვიცი აპარატს აქვს შესაბამის შენიშვნები, ბატონ დავით ერთად მოვისმინოთ ბოლომდე და შემდეგ გავცეთ პასუხი. დიახ, ისმენთ. დიახ, წარმოგიდგენთ დაზღვევის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტის მიმართ არსებულ მოსაზრებებს და შენიშვნებს. პირველ რიგში კანონ პროექტი წარმოდგენილია კანონის მეორე მუხლის რქვე პუნქტი, რომლის თანახმად ტერმინი ადმინისტრატორი მოიცავს მათ შორის მსხვერპლის და სადაზღვევო ბროკერის ხელმძღვანელ პირებს. კანონ პროექტის მოცემული ნორმა და სხვა სათანადო ნორმებით საჭიროებს დამატებით მსჯელობას შინაარსობრივი თვალსაზრისით და მიზანშეწონილია დაზუსტდეს ტერმინებში მსხვერპლის ხელმძღვანელი პირი და სადაზღვევო ბროკერის ხელმძღვანელი პირი. იგულისხმება სამეწარმეო საზოგადოებისთვის მეწარმეთა შესახებ კანონის შესაბამისად გათვალისწინებული ნებისმიერი ტიპის ხელმძღვანელი პირი, მათ შორის აღმასრულებელი და არაღმასრულებელი ხელმძღვანელი პირები, ასევე 204 მუხლის მესამე პუნქტის შესაბამისად სასამართლოს მიერ დანიშნული ხელმძღვანელი პირები, თუ მსხვერპლისა და სადაზღვევო ბროკერის ხელმძღვანელ პირთან მხოლოდ შეზღუდული წრე. ასევე კანონ პროექტი წარმოდგენილი კანონის მეცხრე ტერცია მუხლის მესამე პუნქტის თანახმად აუდიტის კომიტეტის წევრებს მუდმივად უნდა ქონდეთ სრული წვდომა მსხვერპლის ხელმძღვანელ ორგანოებთან, ასევე შიდა აუდიტის ფუნქციებთან. აქაც შინაარსობრივი სიზუსტის თვალსაზრისით მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს დამატებითი მსჯელობა კანონ პროექტის მოცემულ სიტყვებთან დაკავშირებით, სრული წვდომა კონკრეტულად რას გულისხმობს ამ შემთხვევაში. კანონ პროექტი წარმოდგენილია ასევე კანონის მეცხრე ტერცია მუხლის მეოთხე პუნქტი, რომლის თანახმად აუდიტის კომიტეტი მსხვერპლის სამეთვალყურეო საბჭოს რეგულარულად წარუდგენს საქმიანობის შესახებ ანგარიშს და დაუყოვნებლივ ატყობინებს თავისი ფუნქციების შესრულებისას წარმოშობილი წინააღმდეგობების შესახებ. ამ შემთხვევაში შინაარსობრივი სიზუსტის თვალსაზრისით დამატებით მსჯელობა საჭიროებს კანონ პროექტის მოცემული ნორმის სიტყვა რეგულარულად. მიზანშეწონილია, რომ კანონ პროექტი დაზუსტდეს ეს აღნიშნული ანგარიშის წარდგენის პერიოდულობა, ან ამ ანგარიშის წარდგენის ვალდებულების შესრულების დრო კანონ პროექტით სხვაგვარად განისაზღვროს. ასევე კანონ პროექტი წარმოდგენილი კანონის მეცხრე ტერცია მუხლის მეხუთე პუნქტის ბქვე პუნქტის თანახმად აუდიტის კომიტეტის ერთ-ერთი ძირითადი ფუნქცია არის ხარისხის კონტროლის, რისკების მართვისა და საჭიროების შემთხვევაში ფინანსური ინფორმაციის შიდა აუდიტის ეფექტიანობის ზედამხედველობა. ამ შემთხვევაში დამატებით მსჯელობას საჭიროებს მოცემული კანონ პროექტის მოცემული ნორმის სიტყვები საჭიროების შემთხვევაში და დამატებით სამსჯელო აუდიტის კომიტეტისათვის ამხრი უფლებამოსილების დელეგირების ფარგლები. კანონ პროექტი წარმოდგენილი კანონის მეცხრე კვარტა მუხლის პირველი პუნქტის თანახმად მსხვერპლი ვალდებულია გადახდის უნარიანობისა და ფინანსური სიმყარის უზრუნველყოფის მიზნით ყავდეს აქტუარი, რომელსაც აქვს სადაზღვევო საქმიანობისთვის დამახასიათებელი რისკის, ხარისხის, მოცულობის და კომპლექსურობის შესაბამისი აქტუარული და ფინანსური მათემატიკის ცოდნა. ამ შემთხვევაში კანონ პროექტის მოცემულ ნორმასთან მიმართებით დამატების მსჯელობა საჭიროებს საკითხი იმის შესახებ, თუ რა მეთოდით და რა სახის დოკუმენტით შეიძლება დადასტურდეს, აქვს თუ არა კონკრეტულ პირს, კონკრეტულ აქტუარს სადაზღვევო საქმიანობისთვის დამახასიათებელი რისკის, ხარისხის, მოცულობის და კომპლექსურობის შესაბამისი აქტუარული და ფინანსური მათემატიკის ცოდნა. გარდა ამისა, კანონ პროექტი წარმოდგენილი
canonis metrul cuarta muclis meu de puncte este anahmat actuaris sa cum e nobisirita dimizania da zgoiste gada zgoiste halse culobe bise se va misat na kesri valde bule bise analize matimotul bise șestrule bise sa zlobe bise sala riske bise marci sistemis efectul bise pa se bada analize a sa sa da zgoi rezerve bise ca angarișe bise coordinireba ca angarișe bise scamoca nebulimana ce mi bise acmaris obise ta harishi sa sa da zgoi premie bise adecuatul bise pa se ba holo imau muclis meu se puncte este anahmat actuari valde bule și să vom își matematicuri da, statisticuri metode bise cam o cane bit colot leurat, să tocat muam zădos ca să uite lise actuarul iangarișii, da iangarișii unde moi zădos am muhlis meure punctii, ma cămuli informații, analista actuarul gatule bise de gips să se uite asc nebsta recomandăție bise cam oblenil na oane bise agmosa prolat ca să arbeli gonisi bise să cap, am șem trășim nișnovania. Dacă anum proiectul este normal, bine că am dinare, mizan șeț oniliac, tazustes, rom, zgoveli, da, misi satana de organo, valde bulia, uzrum, vecos, actuarist, actuari, informație, zehel, misi satana de bit, romi, tsagirua, mismir, dacă este bulia, valde bulia, bebi, șerunat, șesas rulabot. Și ne-ar să obișnuiți să-ți spălzați, dar să mi se înșeți un iliarum, țarmat genilic, anonis, odsta meure prima, muhlis mesa în punctis, vâcve punctis, mesa me prima punctis, acve punctis, da meutre punctis, icve punctis, sitrobi, isetinate sau uric, au șirit dacă au șirit bulii pe rirom, ce-a că tot samu că alcoc odex este anahmat, anonit mem cu idretat, rispirul, da meure ric și ritzheba, și itzvalos, arnișnuli, pirebis ușor, ceamonatvalit, dar să-i dă niște ațile bulii. Anum proiectul am normat amiz nebiciți să cătul să amucal codexi să te samas oza metexmete muhlis, xadas xaguari canmert abista, și să vom își samatle brebi bundovane bebis și să te lebolba. Da bolos, damat abit pșelbas, moitros anum proiectul am amut genilic anonis, cu ela normis camu cuac nebistanave amuc me debisac etche vina idan anum proiectul meure muhlis, mesame puncte itualist ineps imcar carda ma van normas, romit anum proiectul am amut genilic anonis rulat asa amuc me deblat carcauli Pirobe bista, droi sa ceroi bazi, mi-o titeps. Madloba. Madloba, batun da, uite, și am ieșit noi pe tascunașirat, cum am dat, când am asa holul, am zis, am mugat se mat. Colegi, stoara, scoa, chitrobe, dam sre sa zgodobe, smetic, chitrobe, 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 Actuarele se ხება ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი ჩვენ იმიტომაც გვინდა რომ ეს კანონში ყოფილიყო ჩანაწერი როგორც თქვი რომ თვითონ ტერმინი პროფესია რაღაცა დამკვიდრდეს იმიტომ რომ მოსახლეობის 99.9% არ იცის რა არის აქტუარი მაგრამ ეს ერთ-ერთი პროფესია და დარწმუნებულა 2-3 წლის მერე ამას აღარავინ აღარ იკითხავს ასე სიღრმისეულად ზედაპირულად თუ სიღრმისეულად რას ნიშნავს აქტუარი ეს საკითხი შეთავაზოს ჩვენ გავიარეთ ბიზნეს ასოციაციასთან და კომპანიების თხოვნაც იყო რომ ვადა ჩვენ გვეწერა 2024-დან და ჩანაწერიც იმიტომ იყო ხო კომიტეტ შენიშნა აქ მაგრამ სწორედ იმიტომ ჩვენ არ დავწერეთ მოთხოვნა ასე ვთქვათ განათლების დიპლომი ან რაღაცა იმიტომ რომ ფაქტიურად ესეც ვერ იპოვით რა იმიტომ რომ სულ 20 კაცი მომზადდა 25 კაცი ვინცაც გამოსდა ხონდა საქართველოს ჩაბარებული USAID-მა დააფინანსა თავის დროზე 4-5 წლის წინ და იმ ახალ ძალიან მაღალ მოთხოვნადიცა და მაღალ ანაზღაურებადიც არის იმ ახალგაზრდების ხა ნახევარი არის ზოგი ჰოლანდიაში წავიდა ზოგი შვეიცარიაში და ზოგი გაერთიანებულ სამეფოში და იქ მუშაობენ იმიტომ რომ მოთხოვნა იქაც მაღალი არის ამიტომ ჩვენ ახლა ვმუშაობთ განათლების სამინისტროს რომელი რაღაც კურსი შემოვიდეს რომელიღაც ან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სადაც მათემატიკური სკოლა ძლიერია რომ უკვე პროფესიათ ვაქციოთ და სტუდენტები იმით უმეტეს ჩვენ ხშირად არის რომ ჭარბი განათლების მიღება რიქსფეროებში და მე ის ხალხი ვერ ეწყობა სამსახურში და აქ პირიქით პროფესია რომელიც მოთხოვნა ძალიან მაღალია ამიტომ ჩვენ ამ ეტაპზე ჯერ ის ორი წელი გადავწიოთ და ეგა თუ შემახსენებთ 25 წლიდან თუ 26 წლიდან იქნება რეალურად მოთხოვნა რომ კომპანიებს ყავდეთ აქტუარი.
Ri companie se chlad sa octuat, ma dit companie se chlad sa octuat, ram de nimes nu ușeau ben magram. Și un radgat matim otchuna i cum chanat cei de ik ne bagan unde lupași magram real realizația una moxte sosda exist lidan magram. Și un schade ei guer moft hot, amad rom mat caudet profesiuli ganat lebi sa octuari. Mitoro es cartoli didin albat obi tuer ik ne bada. Ara, ho, motchuna, ho, rom avdet mat, ikneba uricelis mere. Uricelis mere ikneba, imitorom, da mati daži nebuli motchuna i roda, business asociacije masutova, ara visac realura cirdeba imat haut, tuat aldax, tuat divizi. Ho, magram, es motchuna, ce tu arčaudet, es erthel mainz, arazdros, realizeba armohteba. Am motchuni sapuzoze, uke. Ucărul canonului și ichneba, realul, atiton s-a dezvoltat samo cum de bine, da, itcon, da, interesen, amahal gaz de bine, atiton da, finanțul gana treba uchoe, ci arul, zbeuri, scoate scoate hrhier, se posuide, toată outsourcing se caude, pentru că din ceamul hoana actuarist, da, mi se va poliz gada, da, anzuri, da, uchideba. Și să vă amisat, ce anic da, uchideba, profesiul, matematicul, gana televi, statisticul, da, garda, ulic, sodnis, gama ulinevi. Amas, veram în ver, ga, ketev, simitoro, amis atestatia s-a suvir ceautarem, si mitoro elementarul arasebus, si scalhi vincezune ceautaros. Are asociația actuarta, iseni gansa zorovenda, compania vinceatului, e la ceulia, ca nu știi ceaude, mă rog, ai conum tu suruilia. Asta nu ce ne-a spus, e na bigebi, zgadat, mă saiem, am canon de blubit și ce-ați erit, uite, scăpat, paralel la tmușa, ganat le visa ministrul ăsta, paralel la sada zlo, cum va nevit, iton picromenom, roțai sa mă cum de ba, tot ce mă utho, truna caudet, da, asta tot, ger diplomi, e rechne, va trat, unde pe sigurat e și uzleveli. Amitom, ai am zis, mi-u divat, nu, asta e ce-ns realubași, e snabidžebi, ce-au toalet, cu elazem, realisturat da, realurat rom, ase viarot rom, da, ahlobit, huti, švidic, lismere, es profesiulat, ahlogaz de bicarse, bogle nam profesiis, da, șengomši, e sulileva, še i sulileva, da, ukem odhovna, i knebaru, še sa vam isi diplomi, da, da, sturevuli, aktuari, un ahlodes, companie. Ehla, șemdegi, sakit, hies, misti, un hidol zeho, s-a interesat cu toate comentariile. S-a deschis acolo în chili așteptat, gămuc eneba, n-amisim da să vleci și la tăbă, anu, ușchiuți scoate nebșii, dar ce înseamnă o iscă tu că erti orgel mare, gândiru că anunis zâlda amascunde, dar ce să vă amisat am metode pentru rogoruna moște salub, te să se aduilat arari, dar să tăvisi gămuc stile bădă, s-o dină cirdeba. Mesame agar ma ce maxenit. Ho, electronul ze, ho, ce au niște, ce n-am asu nahaut, zogadat, titon, legalizația emisiei roțașene, etahmebi, producti schiduas, ikceriaro, tot când ehla da, ce tot când am asu da, tahmoba smicem, te ceaitul ebat, când helmut se rada, se șemdec, se hteba, magram, race, heba, imnați, le stui, le stui, verificația de aia, am asu ce n-au hedau, da, o wikit hot, rogurari, kide, tamate, bitumca. Sam comitet și ik ce n amazem, ce s-a bămisat, răz tânxuva ik neba, iku că ik neba ce anat cerșit să. Dasagebi. Dazuste bolim. Madlub. Dasagebi, madlub, dazuste bolim. Tiah, padnul. Ho, padnul da, te magaz colisum dar, ik neba amestan da coșire bit, kide upromete sîți xade ikos. Să zorze, rodisat, piri, valde puliaris rom, sa cartelul teritoriei se gada, adglevșin, hoși ucho, coeganis, sanumre, automacanan, sanam, mesam, piri, da, zgoia, muhteva, da, sa erto, sirce și ikneba, Europol sirce și ikneba, chartul, și sa bam sad, es problema, mohsnul ikneba, maxim, hoși, tu ai negicit rom, tres, es, șeuzle biliaris, simptom, pirma, tu ikneba, da, mangalita, saprangeci, da, zgoia, da, șemodisak, ak, ertie, în situația și este chartul iar arista
ar mocmedeps, amitom isrom, ucuhecnis, macanes, cargier, se zdazgovar, arista, s-a zgadat, zga se gona, da smindau, tu se sarici, se prucahe, dulma, pirmaru, tu is sahartulus teritoriu, se raim, misahi, se asetuat, ziens, misikmedeba, camuicius, am dazgovis, mi-aș fi obit, mohteba, am izda parodar, tu is etzotaris. Asta e ce am trebuit. Magram, Isrom, Espiri, Rodesac, Sazor, Ziama, Skidlulus, Taris, compania Romelis, operire, asta e tot management succes, am dat voie să rog să se chide, va să aibă policii, trebuie să se iaris. Tu ar trebui. Ai am policii, asta e tot Ertianis, Ahis, Kakidus, și ați lăbluba, profesorit, Ax, ne bismi pirișul, ați Ax, electronul, asta e tot cat Gajistan, Stoma. Pieri vins modista, pidulops, sazvarse, amas, aretiari, si care ar trebui să fie, ai tapzei unda, ai hosimitor, misiriski, ar se hatui, smagalitat, birovitat, larsina și muvida, da, tu magalitat, amas, tu și ce iris, ce se va mișca, deci teritoriul aus, kaulili, da, sau vădro poliții, zgacere, ușim, tovește, când e vorba, da, ce arime, vasimitorul, practiculat, mozrobs, am poliții zgariș. Magram, ეს თვითონ როდესაც ხილულობს ამას, შეუძლია რომ სხვა პირმა უბრალოდ გაუწიოს ეს მომსახურება, ანუ მიყიდოს თახას გადაახდევინებს ელექტრონულად ის მონაცემებს შეიყვანს და ასე ვთქვათ პოლიციის ფლობელი ხდება, თუმცა ასეთ შემთხვევაში თუ მაგალითად დაუდგება შემთხვევა და გამოყენება იმისა რომ დაზღვევა ხომ არის, გარანტირებულად ხომ არ იყენებს ამას, ის არის თუ დაუშვათ რისკის გადაზღვევა მარტივად რომ ვთქვათ, ხო? Şem trebuie să schimbăm tonul. Şem trebuie să tu ardaudga, ardaudga. Zâlt trebuie rezolvat. Chiar tu ești şem trebuie daudga, pirs. Mici snobiere vășit greva. Iisă cât chirom. Mii de simă da mii întârnu. Vistanat pirtan. Modi așa tot cătă da mii tera. Pirtan. Vistanat smângalta deșeizina. Chiar tu mă am şem trebuie iisă. Cam tare. Ce ule bruie ai? Cușașul. Pirim idei odestea. Electronul atru. Da echmaros smângalita. Rogor. Deșeizinos da. Tazgovis policy. Aia am funcția sa asrulis. Aksa ubari razi aris rom. Vins aset cu atam mom sa hurubas ca gadis. E zert guarat, de bodes, ragat snairat, tare guli reguli rom. Ihos identificatori, șemotan li romelis, moxim sa shu alebas rom, profesor, tu ken moxim sa shu alebas, rogur sa ucola presa aset cu atam mare guli reguli, zedam hedulim macioris rom, izodit rom, am sakit tanda ca și revit, vins operirems. Aragat verificații scodii, os romelis automaturat. Cam ucideva rom. Concretul li, esmo policy, romel maset ma economicul ma sahmian obiscamce ma pirma gana horsiele. Modi asi utcat ragat sa zgaur schom. Igem sa mi se haiu. Tau isi se utcat sa zgaur dubi sa zgasin. E ce mai pare barom am sa gete despiri. Ho. Akina gamu din resigne verd gara de moce strige bulianu. Hola is suleva tunda sa rastu ca nehla brzane. Tem sa hureba kide upromedat moce strige bas. Da, asta e tot, tazgueulis, intereseps, tazgueulis, da, am spus, moce srigebas, da, es identificatorul, mocem sașul alebas rom, piri vințam musahurubas, e ceva, mascondes, moce srigebulis, sa cum era, banu, șem trăviti piri vermuhtes, și schoașem trăvaș, tu când ver, da, adgent, vin, gana horțiela, asta e tot, polițis gagitua. Da, brokerii șem trăvași, rogor se ghet, clasicul gagibit. Ai magalitate, ce-am dat suis, an, uzdravi conevis, a gnebat, mă uzdravi conevis, da, scoi șem trăvași. Tu când ești de bloba gag, compania mea ți-ți svinți, mi-tom, nu, tu-i brokeri, brokeria, magra. Esco, gansco, avem boli șem trăvași, mi-tom, romac, compania mea, chiar, compania mea, s-a tăut, chiar, că te veni, ertiani, sistemul de băieți. Dacă ne am un dinare, electronul ăsta, soț, damatebuli, funcții, șem trăvași, romelis, picrobul, țalen, martivi unde ai, jos, ce mi Kagebit, Isrom, vins concretul, adică numerii de asetul ăsta, tocola peri, am documentis recuzitii, rodi sa cedui, zic marti, adică nevește de beli, vin gana horțiele, concretul ăsta, desmă, sa horebaro. Scoașem tăva și tu, șigni, tu, că imitom rom, impiris problema, ara, simtor, masa, ox, policy, șem tăvi, șem tăva și tu, că nici nevit tu, scoa, es, u prostor, dis companie, ec nevește de vloba, marti, uate, nahos, Martiu Adnahos, Wing, Ana Hurțela, Polisis, Gaspisip.
Madlova. Atotă. Citra arises pirueli mosmane sakitkhia, chven kide tsin gvakmosande shestrebelia kide upro khloma tam temamze. Shen tiaht mokle tu shelba paralelulat mi iqeba komitetebe, amitom Amitom, eha me moklet getvit, realurat es calke kanondebloba arsebobs, utsvoetina shemosuli mesame piris automobilebis mesame piris pasuxisgeblobis dazva, nebismieri mankana romelis shemodis utsvoetidan nebismier sazvarze, chiloetis, samkhretis, dasavletis ყველა ვალდებულია იყიდოს და შემოვიდეს ისე ტერიტორიაზე. ეს ხო ამასი არის სპეციალური ცენტრი, იმით რომ კომპანიებს აქვთ იქ პული, ანუ ერთიანად არიან და განხორციელებელი მენეჯმენტი არის შერჩეული. Იქ სრული ესე იგი მათი პროგრამა საკმაოდ სერიოზული პროგრამაა, თუ ჩვენ გვჭირდება, ჩვენ წვდომა გვაქვს ამაზე. Srulat are, ასე იგი, კომპიუტერულად, ყველა ნომერი, ყველაფერი დაფიქსირებული და ისინი თუში ხო, ამის შემდგომ თუ შემთხვევა დგება ისინი ანაწილე, ანუ მათ და მე როგორც მაქვს იმ დაკონტრაქტებულია სხვადასხვა შემკეთებელი თქვა ადგილები საქართველოში, იქ უშვებენ თქვა და ისინი ამიტომ ინფორმაციით სრულად ეს არის ანუ სოფტის და იმის მეშვეობით გაკეთებული, მაგრამ თუ რაღაც დეტალები ჩვენ შეგვიძლია ცალკე დავილაპარაკოთ და მოვიწიოთ ამ ცენტრის ხელმძღვანელი და ამაზე ვისაუბროთ უფრო დეტალურად რაზე. ხო. Ares, aruicit, es arakanonieria mașina, ekmedeba. Baton David, es tsvimanebze da baton David, tkhona ikneba chemi. Meore mosmenis sakitkhebeia da shemdgom kideva rogos baton David tvatka shegulia, kide upro metat tvat ghmat ჩავეკითხოთ ამ სიტუაციას, მოვიწვიოთ დაინტერესებული პირები და მათთან ერთად გავიაროთ. Თუ მეტი კითხვა არ არის, მე ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით, განხილულია, შეგიძლიათ დაბრუნდეთ. Ჩვენ გვაქვს კიდევ საკანონმდებლო წინადადებები 1 2 3 4 5 საკანონმდებლო წინადადება და მე აპარატს თხოვრო თითოეულ წინადადებაზე მოკლედ თუ შეიძლება იქნეს პასუხები გაცემული. Პირველი ეს გახლავთ სახელმწიფო ბაზის შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე. Ეს არის ნომერი 1-1348/83. Diah, მოგესალმებით, წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადების ავტორი ითხოვს, რომ სახელმწიფო ბაჟის შესახებ საქართველოს კანონში განხორციელდეს ცვლილება, რომლის თანახმადაც დეტალურად გაიწერება ადმინისტრაციულ ორგანოში გადახდილი ბაჟის უკან დაბრუნების წესი. Აღსანიშნავია, რომ აღნიშნული კანონი უკვე აწესრიგებს ამის ზოგად წესს და დამატებით საჭიროება არ არსებობს დეტალური მოწესრიგების და ეს უკვე კანონქვემდებარე აქტები თითოეულ ადმინისტრაციულ ორგანოს აქვს დარეგულირებული და პრაქტიკაში ეს არ დგას პრობლემურ საკითხად. ბატონო, ამ კანონი ამრიგად არ არის მიზანშეწონილი. Საოცრებლობა არ არის. Მადლობა. Კითხვები ხომ არ არის საზოგადოებისგან? Არ არის. Შემდეგი გახლავთ საკანონო წინადადება, ეს არის კანონპროექტი ახსულების კოდექსის ცვლილების შეტანის თაობაზე 1-18-89/22. Diah, წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადება ფორმალურ წინაპირობას არ აკმაყოფილებს, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის ახსრულების კოდექსში შესატანი ცვლილება, რომელიც არის კანონპროექტი დღესდღეობით. შესაბამისად, საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის 105 მუხლი ადგენს, რომ საკანონმდებლო წინადადება ეს არის ინიციატივის არ მქონე სუბიექტების მიერ კანონში ან უბრალოდ კანონში შესატანი ცვლილება ან ახალი კანონის მიღება ან ძალადაკარგულად ცნობა. Ამრიგად, კანონპროექტში ცვლილების სახით წარმოდგენა არ არის საკანონმდებლო წინადადების ფორმატი. Ლობა კითხები ხომ არ არის დიახ? Ერთი უბრალოდ წინადადების სახით ვიტყვი, რომ თუ კომიტეტი ადამიანის უფლებათა კომიტეტში გადმოაგზავნეთ ამ პირადად ჩემთან, მოგეხსენებათ, რომ მე უძღვები ამ საქმეს მეორე მოსმენის ეტაპზეა და იქ თუ ამას მივიღებთ ხელმძღვანელობაში როგორც წინადადებას, შინაარს უბრალოდ იქ გვექნება ამაზე შესაძლებლობა, რომ დისკუსია გავმართოთ. ეს მინდოდა რომ შევხვდეთ. შინაარსობრივად მოგაწყვეთ თვითონ წინადადებას, კი ბატონო. მე თუ გავომიგზავნით. Კი ბატონო. ხო, ნუ ამდა ჩვენს კომიტეტში მის მხარდაჭერის სასწავლად საფუძველი არ არის, თქვენ აღწევთ გამოგიგზავნით. კომიტეტია, რა თქმა უნდა, წამყვანი ფორმალურადაც ვერც გავაკეთებთ, უბრალოდ აზრი რო არ დავკარგოთ იქნება. კი, რა თქმა უნდა. კი ბატონო, შინაარს გაგიზიარებთ. რა თქმა უნდა. კი ბატონო. მადლობა. Კი ბატონო, მადლობა. მეტი კითხვები თუ არ არის, შემდეგ გახლავთ საკანონო წინადადება ადმინისტრაციულ სამართალდამღვრალთა კოდექსში ცვლილების შეტანის თაობაზე. ეს არის ნომერი 1-28/23. Ადმინისტრაციულ სამართალდამღვრალთა კოდექსში ავტორი ლაშა შუკაკიძე.
David, Lașa Șucakidzis, ține de adevăr, ora s-a trezit ori homarare. Ora s-a trezit ori drobot, da, sami, e bine, nu e cu trezit. E bine, mașina m-a patit. Are uși, ca patit, taiți. Ar mă gândi să canandu, ține de adevăr, autorit Hobbs, administrația lui Samartal Darboa, Codexi, Muklistamat Ebas, Romel Ceheba, Tramet Omdep Iris Mir, Tambacos, an electronul cigaret, Ismoța Vișem Trojoși, și oblisa s-a canonierit, ar mă gândi, spasuhrubsko globis, s-a chitris de adgenes. Axanișneu, erom s-a cartolos, mokmedi s-a canonierit, norme bis, საკანონმდებლო de bloact idan, ucui ați strigat în agnișnul sacit, scherzot sacratul sa administrațiul sa martal dar voia ta codex imoița smuhs, romelița adgens, pșoblisan canonier, dar moment când lisba suhiske blobas, tamba cosmohmare biste se biste arhovișem tuași, arasul oam irtan mimartebași, agretue administrațiul sa martal dar voia ta codex is hlam raval norma situalist ineps romelit complexurat, zgudau sa arasul oam ismir tamba cozet sotomas, garda am norme bis Tambacos controlul și sahib sahartos canonitul silips normas, romelic, aseve complexul atut geba, sahib sa arasrutlovanis pridan tambacos atus huanat armset romis, toalsas risit, erzot mehute muhlis meore puncte, adgenstrom, arșeid leba mohte sa arasrutlovanze tambacos atus hua accesuarebis realizația și sa ba misat sahartos mokvedis acanum de blus hua de sua acte bi complexul atat esrigeben armodgen sahib și sa ba misat haricoteba sahanum de blus inada de bismi. Casagebe, Madloba, Shemdek, Asevet, Khat Khautonino, Kuthit Mosenebeli, Esaris, Anon Proiecti, Parlament Striglamic, Sulevicetan Stau Baze, Taranun Zienda de Bogotstrovat, numeri Ertit, Ireci, Udmediati, Drobotsta, Sami. Moglet, tu șeri, nu mă și damat ebișet anat romeli ceheba comitet ebi supleba măsilebeps kerzot și sabamis comitet ebis romiecet aset cu ata upleba măsileba muahtinon samarlis normis ganmărteba axanișneverom sakartolos constituții dangamom dinare sa samarlo heli supleba damouk idebelia heli suplebis huașto ebisagan da damouk idebla dahorțeleben taviant upleba măsilebeps holo sakartolos huamok medi sakanom deblu norme bi dangamom dinare samarlis normis ganmărteba მარტებას ახდენენ საერთო სასამართლოები. შესაბამისად წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადება ეწინააღმდეგება კონსტიტუციით გათვალისწინებულ ხელისუფლების დანაწილების პრინციპს. შესაბამისად არ არის მიზანშეწონილი. კითხვები ხო არა აქვს დასავლეთ საზოგადოებას? არ არის და ჩვენ დაგვრჩა, კი ბეტონ განხილულია ეს წინადადებაც, ჩვენ დაგვრჩა ერთი საკითხი. ეს არის წინადადება ნომერი 1-39-39-39 საქართველოს კონსტიტუციის შვილების შეტანასთან დაკავშირებით. კი ბეტონო, ნუ და მელაშვილი გვეტყვის პოზიციას. მოგესალმებით. Diac, წარმოდგენილია საკანონმდებლო წინადადება დავით მებაღიშვილის, რომელიც ითხოვს საქართველოს კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანას. აღნიშნულ საკანონმდებლო წინადადებასთან მიმართებით გასათვალისწინებელია, რომ მისი მისაღები ცნობა პირველ რიგში პროცედურული თვალსაზრისით არის მიზანშეუწონელი, რადგან მისი მისაღება ცნობის შემთხვევაში საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი კონსტიტუციური კანონის პროექტის, ასე ვთქვათ, ინიციატივის უფლების მქონე სუბიექტთა ჩაითვლება იურიდიულ საკითხთა კომიტეტი. Ხოლო საქართველოს Parlamentis reglamentis a de საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად Parlamentis comiteti, როგორც საკანონმდებლო ინიციატივის უფლების მქონე სუბიექტი, არ შეიძლება იყოს კონსტიტუციური კანონის პროექტის ინიციატორი. Ამრიგად წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადება მისაღება ცნობა ამ თვალსაზრისით მიზანშეუწონებია. კი ბატონო, მადლობა. Კითხვები არ არის დარბაზში, შესაბამისად განხილულია ეს საკითხიც. Კოლეგებო, ჩვენ დაავასრულეთ დღეს ეს გათვალისწინებული საკითხების განხილვა. Ქურუმი. Kuram ise de. Kargit, Maris Khurumi, Mishegulia. Mishegulia, Davit Skot, Kenchi Srebi. Mi uchait, Tristesrigi, Sakitheps, numerație, Pirul Gahlaut, Sakatul, Taurobis, Sakanonul, inițiativist, Sisic Armodgenili, anum proiecte, administrația, Samrata, Dalgo, Tokori, Tulip, Chetanis, Taubaze, Vinaris, Omhre. Pardon, prin urmare, cum am hrehart?
E bătono, țină avdegi aravinare, ertmatare mirebule, șemdeg, s-a parlat de o fracție a cartului 18, s-a canonul inițiativ este să-ți amulgănele, s-a cartulos organul canonis proiecti, s-a cartulos organul canonis a ceunul codex, s-a luat în stau baze, romelis bătono, ghivi mecanizm ți-ar mod ghinea, vinaris momhre, țină avdegi, bătono, fridone, iar țină avdegi, e bătono, mirebulia, s-a cartulos șemdegi, gahlaut. Parlamentul Europei, Mihail Sadjuladis, Rati, Ionatameșulis, Das, Hva, colegi, Bismier, Armut Genelic, am proiecte, Bismier, Samartis, Saprocesul Codexi, Samokalaku, Saprocesul Codexi, da, administrația Saprocesul Codexi, Cule, Bishadeni, Stau, Baze, Vinari, Smomhre, Ibaton, Vatoni, Pridon, Smomhrea, Segi, Erthmat, Mivihet. Da, Amit, Sakandulu, Ciana de Morcea. Ara, bine, am proiecte, mărcea, șemde, gahla, tocmai, ha, ucat, sau, sa, ca, tot, harovismie, sa, ca, nodul, inițiativi, se, armodgenili, canonabis proiecte, bi, tazgvevi, ce, sa, ha, canon, șule, bi, șetan, stau, baze, samo, colco, codex, șule, bi, șetan, stau, baze, vinari, smom, hre, ma, tu, prin, smom, hrea, erthmat, mi, uiret, ma, tu, nu. Da, შემდეგ gahlaut, საქართველოს თავრობის მიერ შეერთებისთვის წარმოდგენილი რასობრივი დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ საერთაშორისო კონვენციის მერვე მუხლში ცვლილება, ვინ არის მომხრე? Მადლობთ, მიღებულია ერთხმად. ბატონო, ფრიდონ, დაგვიჭირეთ მხარი აქაც. Ე ბატონო. შემდეგ gahlaut საკანონმდებლო წინადადებები, პირველი ეს იყო ე ბატონო. Ეს გახლავთ სახელმწიფო ბაჟის შესახებ საქართველოს კანონში შვილების შეტანის თაობაზე წინადადება. Ვინ არის მომხრე? Არ არის მომხრე. Შემდგომ არის აღსრულების კოდექსი, კოდექსში შვილების შეტანის თაობაზე. Ვინ არის მომხრე? Არ არის. Მესამე გახლავთ ადმინისტრაციულ სამართალდაღლებათა კოდექსში შვილების შეტანის შესახებ. Arts am შემთხვევაშია მომხრე ვინმე. Შემდეგი საკითხი ეს არის რეგლამენტში ცვლილების შეტანის თაობაზე. Არ არიან მომხრეები და ბოლო გახლავთ საქართველოს კონსტიტუციაში ცვლილების შეტანის შესახებ. Წინადადება არც აქ გახლავთ მომხრეები კომიტეტში. Დიდი მადლობა დასრულებულია კომიტეტის ხდომა, კარგად ზრუნდებით.